ბიზნეს მედია საქართველო. წარმოგიდგენთ. დილა მშვიდობის, პარასკევ დილა მშვიდობის, უბრალოდ. ყველა წარმატებულ დღეს გისურვებთ ამ სამუშაო კვირის ბოლო დღესაც. იმედია საქმიანად იწყებთ და კვირას ანალიტიკას ეთერით შეაჯამებთ. ელენე კვანჭილაშვილთან ერთად ბიზნეს მედია საქართველო თქვენი საქმიანი დღის შექმნაში ინფორმირებულობაზე ცხადია, დღესაც იზრუნებს. მოდი დავიწყოთ და სანამ ჩვეულ ციფრებში თუ რიცხვებში, სტატისტიკებში ჩავეფლობით, გასულ კვირას გადავხედოთ, რომელიც ნამდვილად აქტიური იყო. არც ლარს დაუსვენია და ანცობას განაგრძობს, არც მთავრობის ეკონომიკურ გუნდს და არც Facebook-ს, რომელიც ხან ზებიჩს და ხან კაშიას გადაყვა. ამასობაში კი ღმერთმა კარგად ამყოფოს და კახაკალაძის მერობისთვის სამზადისი გადაიფარა კიდეც. არჩეული, თუმცა ჯერ ისევ მომავალი თბილისის მართველი გასული დღეების განმავლობაში ხან EBRD-ს თუ KFS-ს წარმომადგენლებს ხვდებოდა შუალედებში საზოგადოებრივი ტრანსპორტითაც მგზავრობდა, ჯერ მიწისქვეშა ტრანსპორტი დატესტა და შემდეგ მიწისზედა ყვითელი ავტობუსითაც იმგზავრა. პირადმა გამოცდილებამ მომავალი მერი კონკრეტულ დასკვნამდე მიიყვანა ყვითელი ავტობუსები სასწრაფოდ გამოსაცვლელია. დღესაც მეტროში ვიყავი, ავტობუსები როგორ მოხდა არსებული მდგომარეობა და კიდევ ერთხელ აშკარად ჩანს, რომ ყვითელი ავტობუსები არის სასწრაფოდ ჩასასვლელი, რომ კომფორტი შეუქმნათ ტურისტის ტრანსპორტებს. ძალიან დიდი სხვაობაა ეს ახალი ავტობუსები, ლურჯი ავტობუსების ხდებოდობაში და ეს სპეციალური ავტობუსები, რომელიც მაგას დაეტრიფიკაციის ზონაზე ძალიან ძიმე მომხდარია. შესაბამისად ძალიან მალე გასწრაფოს რომ მოვიდნენ ასებული ავტობუსების პარკის ჩამოსვლება და შემოვიფანოთ ეკოლოგიურად სუფთა თანამედროვე ავტობუსები. როგორც ჩვენმა კოლეგამ გურამ როგავამ ღია წერილში დაწერა 91 ავტობუსში ერთ ადგილას იატაკიც ჩავარდნილი, ასე რომ ფრთხილად იყავით. ამბობენ ღია წერილი ადრესატამდე მივიდაო და ვნახოთ. კახაკალაძეს წარმატებას უსურვებთ. უამრავი ყოველდღიური და ყოფითი პრობლემების ფონზე დედაქალაქის არჩეულ მერს წარმატება და იღბალი ნამდვილად დასჭირდება პროფესიონალ გუნდთან ერთად, რომელთაც ხელეწიფებად გადაწყვეტილებების მიღება. მე იმედი მაქვს, რომ თქვენც ისეთივე გახსნილი იქნებით ჩვენი ეთერებისთვის, როგორც ეს თქვენს წინამორბედთან, დავით ნარმანიასთან ურთიერთობაში ხერხდებოდა. თუმცა იქამდე ჯერ ისევ დავით ნარმანიას დროს მიღებული გადაწყვეტილებებიდან ერთ-ერთ ყველაზე ხმაურიანს უბრუნდებით, გახსოვთ ალბათ პუშკინის სკვერის ქვეშ ერთლარად გადაცემულ მიწასთან შეფასებები, უხვად კრიტიკა და კიდევ უფრო მეტი ბრალდება. ერთ-ერთი მოსაზრების ავტორი თემურ ჭყონია გახლდათ. არ მომეწონა რომ თქვათ დღეს საუბრობენ რომ ერთლარად არის შეძენ რაღაცა. და 1 მილიონს ინვესტიციას აკეთებს. მე ქუთაისში მაგდონალდი ვაშენე 850 მილიონი გადავიხადე, 850,000 გადავიხადე ადგილში, მიწაში. და 3 მილიონის ინვესტიცია გავაკეთე. მე ვფიქრობ რომ მაინც 1 ლარი ცოტა იაფია. სალომე მეცხვარიშვილის ექსკლუზიურ ინტერვიუს თემურ ჭყონიასთან გამოხმაურება ქვეყნის პოლიტიკური მმართველობის უმრავლესობიდან უმალვე მოხვა. ერთმანეთს რიგრიგობით ენაცვლებოდნენ ქართული პოლიტიკის აზრისა და სიტყვის გიგანტები, უმრავლესობამ დაალაგებული ნარატივითა და მწყობრად ნაკარნახევი მესიჯბოქსებით ხორუმის სიზუსტით სხლავდნენ რა დითირ ამბებს ბიზნესმენის მიმართ. რამდენიმე კვირის შემდეგ, მაგრამ ისევ სალომეს დახმარებით, თანაინვესტირების ფონდის ხელმძღვანელის პასუხიც მოვისმინეთ კრიტიკაზე. ბატონმა თემურა გააკრიტიკა თავისუფლების მოედანზე მიწისქვეშა სადგომისთვის გამოყოფილ ტერიტორიის გარეთ გადაცემა.
და შეადარა ეს McDonald's, ну McDonald's-ი არის ბიზნესი მოგახსენებათ და შესაბამისად იქ სადაც კეთდება ბიზნესი, იქ ლარად არ უნდა იყოს მიწა გადაცემული, თორემ რაღაც განსაკუთრებული ინვესტიცია არ არის. ამ შემთხვევაში არის საუბარი მხოლოდ მიწისქვეშა ავტოსადგომზე, რომელიც ვერანაირად ვერ იქნება მომგებიან ბიზნესად ასეთ განხილული. ეს კეთდება უფრო ქალაქისთვის და იმისთვის, რომ იქ ადგილზე არსებული სტიქიური პარკინგის სიტუაცია იყოს გაუმჯობესებული. შესაბამისად, ნოტიო ეს პირიქით კარგია ქალაქისთვის და თუ იქნება მეტი ინვესტორი, ვინც ააშენებს მიწისქვეშა პარკინგს, მე პირადად როგორც მოქალაქე მივესალმები, რომ ეს ტერიტორიები მიწისქვეშა პარკინგისთვის იყოს გადაცემული არ ინვესტორებისთვის ერთლარად. საკრებულოს გადაწყვეტილებით თანაინვესტირების ფონდს მიწისქვეშა პარკინგის მოსაწყობად პუშკინის სკვერში მიწა ერთლარად გადაეცა. მიწისქვეშა პარკინგი მოეწყობა სასტუმროსთან, რომელსაც ასევე თანაინვესტირების ფონდი აშენებს. თქვენ ძალიან კარგ გრაფიკულ ვიზუალს ხედავთ მომავალი სასტუმროსი, რომელიც შენდება სწორედ ამ ტერიტორიაზე და ჰედები, რომელიც მაქედან არის. სასტუმროს კლიენტებს 125 ადგილიანი პარკინგის ნაწილი უფასოდ მოიმსახურება, ნაწილი ცხადია ფასიანი სადგომი იქნება და ეხლა სანამ თქვენ ფიქრობთ, არის თუ არა ფასიანი ავტოსადგომი ბიზნესი და არის თუ არა საერთოდ, მოდი მანამდე მე ხა ნელ-ნელა ამ კადრებიდან 2018 წლის ბიუჯეტის თემაზეც გადავალ. პარლამენტში უკვე შევიდა 2018 წლის ბიუჯეტის გადამუშავებული ვარიანტი, რომლის მიხედვითაც მთავრობა მომდევნო წელს 12 მილიარდ 400 მილიონი ლარის დახარჯვას გეგმავს. ეს ბიუჯეტის პირვანდელ პროექტზე 39 მილიონი ლარით მეტი გახლავთ. ბიუჯეტის პროექტის მიხედვით ზრდა საჯარო სექტორში დასაქმებულთა სახელფასო ფონდსაც შეეხება. თუ პარლამენტმა მხარი დაუჭირა ბიუჯეტის არსებულ ვერსიას 113,825 საჯარო მოხელე მოსამსახურე ხელფასის სახით გაისად მილიარდ 400 მილიონ ლარამდე თანხას მიიღებს, რაც ბიუჯეტის პირვანდელ პროექტზე პირვანდელ ვარიანტთან შედარებით 2 მილიონი ლარით მეტი გახლავთ. აი რაც შეეხება კონკრეტულ სამინისტროებს და საჯარო უწყებებს კი განახლებული პროექტით უწყებების უმეტესობის ბიუჯეტი უცვლელია, თუმცა რამდენიმე სამინისტროში ბიუჯეტის და მაინც იგეგმება, მაგალითად კულტურის სამინისტროში ბიუჯეტი 131 მილიონი ლარი იქნება, რაც 15 მილიონი ლარით მეტი გახლავთ წინა ვარიანტთან შედარებით. 3 მილიონი ლარით იზრდება განათლების და მეცნიერების სამინისტროს ბიუჯეტი და ის ამ უწყებისათვის რეკორდულად მაღალ მაჩვენებელს მილიარდ 191 მილიონ ლარს მიაღწევს. 1 მილიონი ლარით გაიზარდა ჯანდაცვის სამინისტროს ბიუჯეტი, არ დაგწყდებული და აქაც რეკორდული მაჩვენებელია 3 მილიარდ 528 მილიონი ლარი. საინტერესო შედარება გააკეთა ტაბულამ, ეს თანხა ნომინალურად აღემატება 2005 წელს მთლიანად საქართველოს ბიუჯეტის მაჩვენებელს, რაც მაშინ 2 მილიარდ 800 მილიონი გახლდათ. სავალუტო ფონდის შემდეგ კი მიმდინარე წლის ეკონომიკური ზრდის პროგნოზს პარლამენტის საბიუჯეტო ოფისმაც გადახედა, ჩემო ბატონო, და გადმოხედა და 4.1%-ზე შეაჩერა თავისი მოსაზრებები ზრდასთან მიმართებაში, დააკორექტირა 4.1%-მდე და სხვათა შორის ეს მაჩვენებელი 1.4%-ით აღემატება გასული წლის ანალოგიური პერიოდის მაჩვენებელსაც. ხო, აი რაც შეეხება დანარჩენ მსოფლიოს 2017 წლის მესამე კვარტალში მსოფლიო ეკონომიკის მოსალოდელზე მეტად ზრდის ტენდენცია აქაც შენარჩუნდა. გლობალური მასშტაბით გააქტიურებული ინვესტირებით, მზარდი ვაჭრობით თუ მოხმარებით და გაუმჯობესებული განწყობებით. აი ეს ამითი არის განპირობებული ეს ყველაფერი. ახლა ცხადია, უკვე საინტერესო თემა და ნარატივი მოდის და ამიტომ ამ მონაცემების წარდგენაში უკვე ანა ლაპიაშვილს დავიხმარ. ანა, დილამშვიდობის გიორგი. რა განწყობაა? არაჩვეულებრივი პარასკევი დღეა და დაახლოებულია. ყველასთვის ნამდვილად კარგი мотиваტორია დილის დასაწყებად. რაც შეეხება მონაცემებს, საქართველოს ეროვნული ბანკის ინფორმაციით განსაკუთრებით შესამჩნევი იყო ვითარების გაუმჯობესება ევროზონაში და ევროპის მზარდ ეკონომიკებში, ასევე თურქეთსა და ჩინეთში. ამასთან აღნიშნავენ, რომ შეინიშნება გლობალური ინფლაციის კლება, რაც უმეტესად იყო გამოწვეული საერთაშორისო ბაზრებზე გარკვეულ სასაქონლო ჯგუფებზე ფასების შესუსტებით. ამაზეც ვისაუბრებთ, თუმცა იქამდე
გამომდინარე, მიმდინარე წლის პირველ ნახევარში თურქეთში მოსალოდნელზე მაღალი ზრდა დაფიქსირდა, რაც ძირითადად იქიდან იყო განპირობებული, რომ ექსპორტის გაუმჯობესდა და მნიშვნელოვანი ფისკალური ხარჯები იყო. საერთაშორისო სავალუტო ფონდის წინა შეფასებასთან შედარებით თურქეთისათვის 2017 წლის ზრდის პროგნოზი ორჯერ არის გაზრდილი და ის 5.1%-ია. 2018 წლის პროგნოზი კი 3.9%-ს უტოლდება. მიზნობრივი მაჩვენებლის მაღლა ფიქსირდება ინფლაცია, რომელიც წნეხს განიცდის როგორც ლირის გაუფასურებიდან, ისე მზარდი მოთხოვნებიდან გამომდინარე. ამ შეფასებებით 2017 წელს სამომხმარებლო ფასები 11%-ით გაიზრდება. კიდევ ერთი ქვეყანა რუსეთია, რომელთან დაკავშირებითაც ინფორმაციას მოგაწვდით, ეკონომიკის ზრდა აქ მნიშვნელოვნად დაჩქარდა 2017 წლის მეორე და მესამე კვარტლებში, რაც მსხვილმა ინფრასტრუქტურულმა პროექტებმა და კერძო მოხმარებამ განაპირობა ძირითადად. ეტაპობრივად გაუმჯობესდა ბიზნეს და სამომხმარებლო განწყობები, რაც ნაწილობრივ რუბლის ამერიკულ დოლართან გაცვლითი კურსის სტაბილიზაციამ და ინფლაციის თამდეულმა შემცირებამ განაპირობა. ორწლიანი რეცესიის შემდეგ კი რუსეთის მთლიანი შიდა პროდუქტი SSP-ის პროგნოზით 1.8%-ით გაიზრდება წელს, მაგრამ გამომდინარე ნავთობის დაბალი ფასებიდან და ეკონომიკაში არსებული დაბრკოლებებიდან შედარებით ზომიერად მოიმატებს ის 2018 წლის განმავლობაში. აღმოსავლეთ რეგიონი გავაგრძელოთ. აღმოსავლეთ რეგიონის მიმართ მარტში შემოღებული ბლოკადის შედეგად უკრაინაში ოდნავ შენელდა ეკონომიკის გაჯანსაღების პროცესი და არაზრდა, მხოლოდ გავასხვაოთ, რამაც კომერციული ტვირთების ტრანსპორტირება აკრძალა კონფლიქტური რეგიონებიდან ცენტრალურ უკრაინაში. მიუხედავად ამისა, მნიშვნელოვნად გაიზარდა კერძო მოხმარება და ინფრასტრუქტურული პროექტების ინტენსივობა. შედეგად 2017 წელს მთლიანი შიდა პროდუქტის ზრდა, უბრალოდ მისი პროგნოზი 2% შეადგენს, ხოლო 2018 წელს კი საკმაოდ ამბიციური 3.9%-ია დაგეგმილი. გადავინაცვლოთ მეზობელ აზერბაიჯანისკენ არასანავთობო სექტორის ხარჯზე უკანასკნელ პერიოდში აზერბაიჯანის ეკონომიკაში გაჯანსაღების ნიშნები გამოიკვეთა. ამასთან კერძო მოხმარება ეტაპობრივად იზრდებოდა, ხოლო ორწლიანი შემცირების შემდეგ პირველად მოიმატა ფიქსირებულმა ინვესტიციებმა. საქართველოს ეროვნული ბანკის მიმოხილვაში ასევე აღნიშნულია, რომ მკაცრი მონეტარული და ფისკალური პოლიტიკა საბანკო სისტემის სისუსტესთან ერთად კვლავ უარყოფით ზეგავლენას ახდენს ეკონომიკურ ზრდაზე. და მიმდინარე პროგნოზით ქვეყნის მთლიანი შიდა პროდუქტი 2017 წელსაც შემცირდება 1%-ით და მხოლოდ 2018 წელს მოასწრებს გაზრდას, ანუ პოზიტივისკენ გადმოსვლას 1.3%. ინფლაციის პროგნოზი 2017 წლისთვის საკმაოდ მაღალია და იგი 12% შეადგენს. რუსეთის ეკონომიკის გაჯანსაღების კვალდაკვალ კი გაუმჯობესდა ეკონომიკური აქტივობა სომხეთში, საოჭრო ფულადი გზავნილების და ინვესტიციების ზრდის ზეგავლენით უმეტესწილად არსებული მონაცემების მიხედვით მნიშვნელოვნად იზრდება ასევე ინდუსტრიული წარმოება, საცალო ვაჭრობა და ექსპორტი, რაც განაპირობებს მთლიანი შიდა პროდუქტის 3.9%-იან ზრდის პროგნოზს მიმდინარე წლისათვის. თუმცა მომავალ წელს ის შენელდება და იქნება 2.9%. 2016 წლის დეფლაციის შემდგომ წელს სამომხმარებლო ფასები ამ შემთხვევაში დაახლოებით 1.9%-ით არის გაზრდილი. ეკონომიკური აქტივობის ტემპები პოზიტიურია. ამ დროს ოქტომბერში სურსათზე გლობალური ფასები შემცირდა, ძის პროდუქტებზე ფასები შემცირებულია 2.7%-ით, რითაც ოქტომბრისთვის ფასმა ძის ნაწარმზე მიაღწია ქვედაზღვრის მაქსიმალურ ნიშნულს, სოციალურ 2011 წლიდან დღემდე და გაერო სურსათისა და სოფლის მეურნეობის ორგანიზაციის FAO-ს სურსათის ფასების ინდექსი სექტემბრის თვესთან შედარებით 1.3 პუნქტით შემცირდა და ოქტომბერში 176.4 შეადგინა, რაც წინა წელთან შედარებით ფასების 2.9%-ით შემცირებას ნიშნავს. ამ თემასთან დაკავშირებით ისიც უნდა აღვნიშნოთ, რომ ძის პროდუქტებზე ფასების კლების ერთ-ერთ მთავარ მიზეზად სახელდება იმპორტიორთა მხრიდან ამ პროდუქტების შესყიდვის შეჩერება. იმპორტიორები კარაქს და ძის ფხვნილის შემოდინებას ოკეანიის ქვეყნებიდან ელოდებოდნენ, რის გამოც გარკვეულ პერიოდში შეწყვიტეს ამ პროდუქტების შეძენა და ამან რა თქმა უნდა გავლენა იქონია. ამ ფაქტს ისიც დაემატა, რომ მსოფლიოს მასშტაბით რძეზე მოთხოვნა მთლიანად შემცირდა მომხმარებლებში, რამაც საბოლოოდ ფასების ვარდნის პროცესი კიდევ უფრო გააძლიერა. რძის პროდუქტებზე ფასების კლება მაისის თვეში დაიწყო და მაქსიმალურ ნიშნულს ოქტომბერში მიაღწია, რამაც საერთო ჯამში FAO-ს რძის ფასის ინდექსი 4.2%-იან შემცირებასთან მიმართებით დააკორექტირა. FAO-ს ფასების ინდექსის თანახმად შემცირებულია მცენარეული ცხიმის ფასებიც, აქ
აქ დაცემა 1.1% იყო სექტემბრისთვის შემდგომ. ამ ნაწილში პალმის, სოიოს, რაფსის და მდესუმზირიზეთის ბიზნესის ზრდით არის ეს ყველაფერი განპირობებული. აი რაც შეეხება მარცვლეულს, ახალი გათვლებით მარცვლეულის წარმოება 2017 წელს 2016 წელს წარმოებულ მარცვლეულის ყველა მაღალ უდენობას გადააჭარბებს და ამავდროულად იზრდება მსხვილ მარცვლოვანი კულტურების მსოფლიო წარმოებაც, რაც ხელს უწყობს ამ კულტურების აფრიკასა და სამხრეთ ამერიკაში კიდევ უფრო ფართოდ გავრცელებას. მოკლედ ამ კონკრეტული პერიოდის, რომელზეც FAO აქვეყნებს მონაცემებს, ჯერ არ არის ცნობილი, მაგრამ აი ბოლო განახლებული სტატისტიკით 2016 წელს ევროკავშირის მოსახლეობის თითქმის 23.5%, ანუ 117.5 მილიონი ადამიანი სიგარების ან სოციალური იზოლაციის ზღვარზე იმყოფებოდა. მსგავსი პირების რიცხვის შემცირება სტრატეგია ევროპა 2020-ის ერთ-ერთი მთავარი მიზანი გახდა. 2016 წელს სიგარების ან სოციალური იზოლაციის ზღვარზე მოსახლეობის 1/3-ზე მეტი მხოლოდ 3 ქვეყანაში: ბულგარეთში, რუმინეთში და საბერძნეთში იმყოფებოდა. ასევე უნდა აღვნიშნოთ ისიც, რომ რეიტინგის მეორე ბოლოშია ჩეხეთი, მას ფინეთი, დანია და ნიდერლანდები უმაგრებენ გვერდს. 2008 წელთან შედარებით სიტუაცია 10 ქვეყანაშია გაუარესებული, ყველაზე დიდი 7.5%-იანი ზრდა კი საბერძნეთში დაფიქსირდა, მას კვიპროსი მოყვა, ესპანეთი, შვედეთი, ასეთი არის ჩამონათვალი. რაც შეეხება საპირისპირო მიმართულებით მოძრაობას, ყველაზე კარგი ტენდენცია სხვათა შორის იყო პოლონეთში, ლიტვაში და რუმინეთში. ზოგადად ევროკავშირის მასშტაბით 2008 წელთან შედარებით სიგარების ან სოციალური იზოლაციის ზღვარზე მყოფი პირების წილი არის შემცირებული 0.3%-ით. მოკლედ ეკონომიკური პრობლემები ჩემოანა ყველა ქვეყანაშია და ყველგან მაინც განსხვავებული მასშტაბებიც არის, პრიორიტეტებიც სრულიად განსხვავებულად ლაგდება. გამოწვევის დაძლევის საუკეთესო საშუალება კი უკლებლივ ყველგან და განსაკუთრებით ჩვენთვის კვალიფიციური განათლებაა საქართველოში. რა თქმა უნდა, საქართველოში და მის საზღვრებს გარეთაც. მოკლედ, საინტერესო კვლევის შედეგები უნდა წარმოგიდგინოთ, ქალბატონებო და ბატონებო და ამით დავასრულებ. თუ იყო ოდნავ-მაინც დამღლელი ჩვენი პროლოგი, ჩვენ ბოდიში, გამოკითხვაში, რომელშიც 6 ქვეყანამ მიიღო მონაწილეობა, საუბარია საქართველო, აზერბაიჯანი, სომხეთი, რუსეთი, ბელორუსი და მოლდოვა, რესპონდენტების პოზიციები შეისწავლეს იმასთან დაკავშირებით, თუ რომელ ქვეყანაში ისურვებდნენ სასწავლებლად წასვლას ან იმავე მიზნით შვილის გაგზავნას. მოკლედ, თითოეულ ქვეყანაში 1200 რესპონდენტი გამოიკითხვა და ის შედეგებიც. ქართველები სწავლის ან სხვა საგანმანათლებლო მიზნით წასვლას არაერთ ქვეყანაში ისურვებდნენ და ასეთ ქვეყნებად უმეტესწილად გერმანია და შეერთებული შტატები სახელდება. მათ ქართველი რესპონდენტების თანაბარი რაოდენობა, ანუ 30-30% ანიჭებს უპირატესობას. აზერბაიჯანელების უმეტესობას, ანუ 28%-ს კი თურქეთში სურს სასწავლებლად წასვლა და ამავე მიზნით შვილის გაშვება. 15%-ისათვის კი განათლების მისაღებად სასურველი ქვეყანა რუსეთია, იგივე რაოდენობის აზრით. არ არსებობს ისეთი საზღვარგარეთის ქვეყანა, სადაც სწავლის გაგრძელებას ისურვებდა, მიუხედავად დაბალი პროცენტული მაჩვენებლის, ანუ 4%-ია საუბარი. უნდა აღვნიშნოთ, რომ გამოკითხულ ქვეყნებს შორის საქართველოში განათლების მიღების ყველაზე მეტი მსურველი სწორედ აზერბაიჯანში დასახელდა. ისე აზერბაიჯანი არ ცდება როგორც ჩვენ სამეზობლოს. ხო. საქართველოსა და აზერბაიჯანისგან განსხვავებით კი დანარჩენი გამოკითხული ქვეყნებიდან რესპონდენტთა უმეტესობა საგანმანათლებლო მიზნით არც ერთ ქვეყანაში არ წავიდოდა. უფრო ზუსტად კი ამგვარად ფიქრობს ბელორუსი რესპონდენტების 51%, მოლდოველების 34%, რუსების 29% და სომხების 24%. მოკლედ, საბოლოო ჯამში კვლევის მონაწილე ქვეყნების შედეგების მიხედვით საგანმანათლებლო მიზნით ვიზიტისთვის ყველაზე პოპულარულ ქვეყნებს შორის ლიდერ პოზიციებზე შეერთებული შტატები, გერმანია და დიდი ბრიტანეთია. რატომ არ მიგვირს ამ კვლევის არც ერთი შედეგი, არც ერთი პარამეტრი და არც ერთი დასკვნა? სხვათა შორის არც ერთი ქვეყნის მიხედვით. არც ის მიგვირს, რომ ეხლა ვიდეო ანონსის დროა. მოდი ვნახოთ. სუპერ საინტერესო სტუმრების და თემების ჩამონათვალი, რასაც ნახავთ შემდეგი 2 საათნახევრის განმავლობაში საქმიანი დილის ეთერით.
3 ნოემბერს დილას ბიზნეს მედია საქართველოს გუნდის წევრებთან ერთად საქმიანად იწყებენ ფინეს დამფუძნებელი კახაბერ ხელაძე და ფინეს მარკეტინგის გაყიდვების მენეჯერი გენადი შაუთიძე, ირაკლი ქაშიბაძე, Future ლაბორატორიის დამფუძნებელი და აღმასრულებელი დირექტორი, ფინესისტი ეფრემ ურუმაშვილი, გივი ადეიშვილი საზოგადოება და ბანკების ეკონომიკური ანალიტიკოსი და ილია გეფერიძე, გეფერინის დამფუძნებელი. დილა უნდა იყოს საქმიანი და რა თქმა უნდა ტელეპიროზე. რამდენ საწარმოს აქვს მაღალმთიანი დასახლების შესაბამისი სტატუსი მინიჭებული, როგორ მუშაობს კანონი და რა ტიპის საწარმოები ჭარბობს 2 ასეულზე მეტ ჩამონათვალში. 910.000 ევროს ოდენობის გრანტი ენერგეტიკის სექტორის ღია პროგრამის ფარგლებში გერმანიის მთავრობისგან საქართველოს სახელმწიფო ენერგოსისტემასა და KfW-ს შორის საფინანსო ხელშეკრულებას მოეწერა ხელი. ზიური პარკი რეაბილიტაციას ექვემდებარება. მუნიციპალური განვითარების ფონდი დეტალური საპროექტო სახარჯთაღრიცხო დოკუმენტაციის შემდგენს ტენდერით შეარჩევს. და ეს ნამდვილად არ არის ყველაფერი. წინ ძალიან საინტერესო ინფორმაციები გელით, მათ შორის არა მხოლოდ ენერგეტიკის სექტორზე და ცხადია ეს უფლება ექსკლუზიურად ანა ლაპიაშვილს ეკუთვნის. ანა, კიდევ ერთხელ დილა მშვიდობის და გისმენთ. კიდევ ერთხელ დილა მშვიდობის, მიუსამებით ჩვენს მაყურებლებს, რა თქმა უნდა, კიდევ ერთხელ და სულ რამდენიმე წამში უკვე ბიზნეს სიახლეებით გავაგრძელებთ ეთერს. ენერგეტიკის მინისტრი თურქმენეთის ნავთობისა და გაზის საერთაშორისო კონფერენციაზე, რომელიც რეგიონის ენერგოუსაფრთხოების და საერთაშორისო თანამშრომლობის საკითხებს განიხილავს, სიტყვით გამოვიდა. საქართველოს მხრიდან კონფერენციაში მონაწილეობა მნიშვნელოვანია თურქმენეთთან სამომავლო ურთიერთობების განმტკიცების და ერთობლივი პროექტების განხორციელებისთვის, აღნიშნულია სამინისტრის მიერ გავრცელებულ ინფორმაციაში და იქ ვკითხულობთ, რომ საქართველოს საიმედო სატრანზიტო ქვეყნის იმიჯთან ერთად ამ პოტენციალის სრულმასშტაბიანი განვითარება სურს. ამ მიზნით დაგეგმილი ენერგეტიკული სატრანზიტო პროექტები, განსაკუთრებით კი თეთრი ნაკადი მნიშვნელოვნად დამოკიდებულია თურქმენეთის ენერგეტიკულ რესურსებზე და მასთან დამაკავშირებელ ტრანსკასპიური ინფრასტრუქტურის განვითარებაზე, აღნიშნა ენერგეტიკის მინისტრმა სიტყვით გამოსვლისას. რეგიონული განვითარების და ინფრასტრუქტურის მინისტრი კი სამშენებლო სექტორის წარმომადგენლებს შეხვდა, რომელზეც საუბრის მთავარი თემა იყო სამშენებლო საქმიანობის ხარისხის სფერო, სამშენებლო კომპანიების და ქვეყნის ინფრასტრუქტურის განვითარება. მშენებლობა საქართველოში ხარისხი როგორც გამოწვევა, ასეთი იყო ინფრასტრუქტურის მშენებელთა ასოციაციის ორგანიზებით გამართული ღონისძიება და ზურაბ ალავიძემ სიტყვით გამოსვლისას ყურადღება ქვეყანაში საინჟინრო სამშენებლო პროფილის მხარდაჭერის მნიშვნელობაზე გააკეთა და აღნიშნა, რომ აუცილებელია ამ სფეროში საუკეთესო სტანდარტების და მაღალი ხარისხის დანერგვა, როგორც მშენებლობის პროცესის ყველა ეტაპზე, ისე სამშენებლო მასალების წარმოების კუთხით. საქართველოს სახელმწიფო ელექტროსისტემასა და KfW-ს შორის საფინანსო ხელშეკრულებას ხელი მოეწერა. საფინანსო ხელშეკრულება კი 910.000 ევროს ოდენობის გრანტის გამოყოფას გულისხმობს, რომელიც გერმანიის მთავრობამ ენერგეტიკის სექტორის ღია პროგრამის ფარგლებში დაამტკიცა. გრანტი მოხმარდება 100 მილიონი ევროს ოდენობის ახალი ცეცხლის მოსამზადებელ სამუშაოებს, კერძო ტექნიკურ-ეკონომიკური კვლევის და გარემოზე ზემოქმედების ანგარიშის მომზადებას, განახლებადი ენერგიის გამოყენების შესაძლებლობის შესწავლას და ტექნიკურ დახმარებას დამატებითი ღონისძიებების გასახორციელებლად. ხოლო სესხით დაფინანსდება ელექტროგადამცემი ხაზების და ქვესადგურების მშენებლობა, რეაბილიტაციის პროექტები რაჭა-ლეჩხუმის, ქვემო სვანეთის და კახეთის რეგიონებში. მაღალმთიანი დასახლების საწარმო სტატუსი 281 საწარმოს აქვს მინიჭებული. სტატუსის მფლობელი კომპანიები კი სხვადასხვა მაღალმთიან მუნიციპალიტეტებში საქმიანობენ. ისინი ძირითადად დასაქმებული არიან აგროსექტორში, მათ შორის რძის გადამუშავება და რძის პროდუქტების წარმოება, ცომეულის წარმოება, ჩირის, ტყლაპის და სხვა მსგავსი პლასტმასის წარმოება, ლეიბების საფნების და ბალიშების დამზადება, ბოცრობის მოშვენება და რეალიზაცია მათ შორის. მაღალმთიანი დასახლების საწარმო სტატუსის მქონე პირები 10 წლის განმავლობაში სარგებლობენ შეგახსენებთ საგადასახადო კოდექსით დადგენილი შეღავათებით.
მზიურის პარკს კი რეაბილიტაცია უნდა ჩაუტარდეს. მუნიციპალური განვითარების ფონდი დეტალური საპროექტო სახარჯთა რიცხვა დოკუმენტაციის შემდგენს ტენდერით შეარჩევს. 119,600 ლარიან ტენდერში განცხადების მიღება 13 ნოემბერს ამოიწურება და როგორც ფონდი იტყობინება, მზიურის პარკს რეაბილიტაცია ჩაუტარდა 2012 წელს, თუმცა ის დღეს კვლავ საჭიროებს სარეკონსტრუქციო სამუშაოების ჩატარებას კეთილმოწყობას, ვინაიდან მდინარე ვერეს ხეობაში 2015 წლის 13 ივნის მომხდარმა წყალდიდობამ განადგურა პარკის ქვედა ნაწილი. ამ პროექტის მთავარი მიზანი კი ის გახლავთ, რომ სტიქიის შედეგად დაზიანებული ტერიტორიის რეაბილიტაცია და გამწვანება მოხდეს. ბეტე ჯგუფი თბილისში სასტუმროს ხსნის. კომპანიამ აუქციონზე კონკურენციის პირობებში უზნაძის ქუჩაზე მდებარე შენობა შეიძინა 1,960 მილიონ ლარად. შენობა პროექტ 50 ქონება შენი სასტუმროს ფარგლებში გაიყიდება და პირობების მიხედვით კომპანია სულ მცირე 20 ნომრიან სასტუმრო კომპლექსს მოაწყობს, რისთვისაც არანაკლებ 6 მილიონ ნახევარი დოლარის ინვესტიცია უნდა განახორციელოს. 2018 წელს საქართველოს ფოსტა ევროპის რეგიონის მაღალი რანგის მენეჯერებისათვის მსოფლიო საფოსტო კავშირის კოოპერატივის საერთაშორისო სიმპოზიუმს უმასპინძლებს. ამ სიმპოზიუმში ევროპის 40 საფოსტო ადმინისტრაციის წარმომადგენელი მიიღებს მონაწილეობას, რომლებიც ერთმანეთს მომსახურების და საოპერაციო პროცესში განხორციელებულ მიღწევებზე გაცვლიან ინფორმაციას და საომავლო გეგმებს დასახავენ. გარდა ამისა, რაც წინასწარ ვიცით, ის არის, რომ ყურადღება გამახვილდება ელექტრონულ კომერციაზე მზარდი მოთხოვნის და საფოსტო ადმინისტრაციების ამ მიმართულებით მზადყოფნის საკითხებზე და პრიორიტეტებზე. ინტერნეტით 2080-მდე სკოლა სარგებლობს, მათ შორის მაღალმთიან რეგიონებში არსებული საგანმანათლებლო დაწესებულებები. განათლების მართვის საინფორმაციო ცენტრი კი სკოლაში Wi-Fi დაამონტაჟა, სკოლების უფასო Wi-Fi-ით აღჭურვა კი გაგრძელდება. მოსწავლეებისათვის Wi-Fi სისტემით მაქსიმალურად ხელმისაწვდომი გარემო მოეწყობა, სასწავლო პროცესი კიდევ უფრო მეტად თანამედროვე გახდება ამაზე დაფუძნებით. 21 საუკუნეში ტრანსფორმაცია ხდება ელექტრონულ სწავლებაზე, რაც ძალიან მზარდია. 50 სკოლაში Wi-Fi სისტემები დამონტაჟდება, რაზეც ტენდერი გამოცხადებულია და გამორჩეული კომპანია ჩერჩეული. ამ ყველაფერზე მნიშვნელოვანი კი ის არის, რომ საქმე არ ეხება მხოლოდ აპარატურის შესყიდვას, რადგან კომპანია 5 წლის განმავლობაში მოემსახურება სკოლებს და თუ რამე პრობლემა შეიქმნება, ის ვალდებული იქნება, რომ აპარატურა შეცვალოს. 5 წლის შემდეგ კი, რა თქმა უნდა, აპარატურა სკოლებს გადაეცემათ, ამბობს დიმიტრი ბერიძე. წელს Mercedes-Benz Fashion Week-ს შოთა რუსთაველის დრამატული თეატრი მასპინძლობს. 2-დან 6 ნოემბრის ჩათვლით, როგორც ჩვენებები გაიმართება რუსთაველის თეატრში, ისე სხვადასხვა ლოკაციებსაც დაიპყრობენ. 2018 წლის შემოდგომა ზაფხულის კოლექციებს თბილისში 43 ქართველი და უცხოელი დიზაინერი წარმოადგენს. ამასთან მოდის კვირაული ჩეკინ ჯორჯიას ფარგლებში ხორციელდება. 2-დან 6 ნოემბრის ჩათვლით ჩატარდება რუსთაველის თეატრში Mercedes-Benz Fashion Week-ის მე-6 სეზონი. ამ პროექტში მონაწილეობს დაახლოებით 42 დიზაინერი, რომლებიც ძირითად ჩვენებებს ატარებენ. გარდა რუსთაველის თეატრის კიდე განსხვავებულ ადგილებში იქნება ჩვენებები რამოდენიმე დიზაინერს. პროექტის ფარგლებში გეგმება საკმაოდ საინტერესო პროგრამა გვაქვს, იმიტომ რომ გვექნება რამოდენიმე პერფორმანსი, გამოფენები. საქართველოს ეკონომიკის სამინისტროს ტურიზმის ადმინისტრაცია გახავთ ამ ღონისძიების ტრადიციული მხარდაჭერი და ჩვენი თანამონაწილეობა გულისხმობს 20 მსოფლიოში ცნობილი გამოცემის ჟურნალისტის სტუმრობა ჩვენ ქვეყანაში, რომლებიც დაესწრებიან ღონისძიებას და ამავდროულად დაათვალიერებენ ჩვენ ქვეყანას. ეს ბიზნეს სიახლეების პირველი ნაწილი იყო, წინ უკვე საავტო მიმოხილვა გველდება, რომელსაც გიორგი გაგვაცნობს. ჩვენ გვაპატიეთ 2 ნოემბრის ვაჭრობის შედეგად ეს ლარის ამბავია. შესავალზეც და ტიხარზეც და ყველაფერზეც მოქმედებს. სულ დავანებოთ თავი ბექაშ არაშიძის და რევაზ ნასიძის განწყობაზე. თან განწყობების ამბავია ყველაფერი. 2 ნოემბრის ვაჭრობის შედეგად მოკლედ დოლარი ისევ გამყარდა და თითქმის 2 თეთრითაც გაგვიძვირდა.
მისი ფასი 2 ლარი და 63 თეთრია, Bloomberg-ის სავაჭრო სისტემაში შეთავაზების ფასი რაღაც მომენტში 2 და 64-საც აჭარბებდა. ლარმა პოზიციები დაკარგა ევროსთან მიმართებაში და ევროს ფასმა თითქმის 3 თეთრით იმატა, 3 ლარი და 6 თეთრი ფასობს 1 ევრო. თურქული ლირას ფასი 69 თეთრია ხედავთ და ფუნტის ღირებულებამ კი 3 ლარი და 58 თეთრი შეადგინა. ბანკთაშორისი ვაჭრობის შედეგების გამოქვეყნების პარალელურად, სხვადასხვა გუშინ ევრონულმა ბანკმა საღამოსკენ განცხადებაც გაავრცელა. თავისუფლად შემიძლია გითხრათ, რომ ამ თემაზე საქმიანი დილის ნარატივს ეს განცხადება პრინციპში სრულად ემთხვევა და იმეორებს კიდეც. ეროვნული ვალუტის სისუსტეს კობა გვენეტაძეს უწყება მოლოდინებით ხსნის. ციტირებ, ბოლო პერიოდში ლარის კურსის ცვლილება ძირითადად შემოდგომაზე გაუფასურების მაღალმა მოლოდინმა გამოიწვია, მიუხედავად იმისა, რომ ამ მოლოდინს რეალური ფუნდამენტური საფუძვლები არ გააჩნია. მან მცურავი კურსის პირობებში მაინც მოახდინა გავლენა ლარის კურსის მოკლევადიან დინამიკაზე, გაზარდა რა უცხოური ვალუტის მოთხოვნა, წერია განცხადებაში. ასევე ეროვნული ბანკი აღნიშნავს, რომ ლარის გაუფასურება დროებითია. აი, რაც შეეხება სავალუტო რყევებთან დაკავშირებულ შიშებს, რომ ინფლაციის ისედაც მაღალი მაჩვენებელი კიდევ უფრო შორს წავა, ამაზე ეროვნული ბანკი გამართავს, რომ თუ იქნება კურსის სხვაობის გამო ზეწოლა ინფლაციაზე, ეროვნული ბანკი გამოიყენებს მის ხელთ არსებულ ყველა ინსტრუმენტს მაღალი ინფლაციის თავიდან ასაცილებლად. ფასების სტაბილურობა თავის მხრივ უზრუნველყოფს კურსის გრძელვადიან სტაბილურობასაც. გიორგი, ეროვნულ ბანკს კიდევ რამდენიმე ინფორმაცია უნდა დავესესხოთ. ბანკი პერიოდულად აქვეყნებს ხოლმე ინფორმაციებს, თუ რამდენ დოლარს ყიდულობენ ან ყიდიან საქართველოში მოქმედი ბანკები და ეს ხშირად სპეკულაციის საგანიც ხდება, მაგრამ მოდი მცირე სტატისტიკა წარმოვადგინოთ. 2013-2016 წლებში ბანკები წელიწადში საშუალოდ 13.5 მილიარდ დოლარს ყიდულობდნენ და 14 მილიარდ დოლარს ყიდიდნენ. ანუ სავალუტო ბაზარს უფრო მეტ დოლარს აწვდიდნენ, ვიდრე ბაზრიდან თავად ყიდულობდნენ. 2017 წლის 9 თვეში კი ბანკებმა 9.5 მილიარდი დოლარი იყიდეს და 10 მილიარდი დოლარი გაყიდეს. კომერციულ ბანკებს შორის დოლარით ვაჭრობა წლის განმავლობაში დაახლოებით 1 მილიარდ 200 მილიონიდან 2 მილიარდ 200 მილიონ დოლარს შორის მერყეობს. 2017 წლის მონაცემებს თუ საშუალო დღეებზე გადავთვლით, გამოვა, რომ ბანკებს შორის ყოველდღიურად 6 მილიონი დოლარის ყიდვა-გაყიდვა უწევთ. ზუსტად ასეა, ანა. აი, რამდენ დოლარს შეიწყიდიან ბანკები ერთმანეთისგან, ამას ბანკების მიმართ დოლარზე მოთხოვნა განსაზღვრავს. ფაქტია, 2017 წლის 9 თვეში ბანკებმა ერთმანეთისგან, აი ამ წლევანდელი წლის 9 თვის განმავლობაში შეიძინეს 1 მილიარდ 100 მილიონი დოლარი. არარეზიდენტი კომერციული ბანკებისგან 3 მილიარდ 200 მილიონი დოლარი, ხოლო იურიდიული და ფიზიკური პირებისგან 5 მილიარდ 100 მილიონი დოლარი. ეროვნულ და კომერციულ ბანკებზე ვსაუბრობ და მოდი კიდევ ერთი სტატისტიკა, რომელსაც ქართული Forbes-ი ამზადებს და საქმიანი დილის მაყურებელს სთავაზობს. შესაბამისად არის ჩამონათვალი ბანკებისა, თუ ვინ მიიღო მესამე კვარტალში ქართული კომერციული ბანკებიდან ყველაზე მეტი მოგება, პირველ ადგილზე გახლავთ საქართველოს ბანკი 286 მილიონ 710,388 ლარი. მეორე ადგილზე არის TBC ბანკი 213 მილიონ 511,033 ლარით და მესამე ადგილს იკავებს სუფთა მოგებით წმინდა მოგებით მემაპატიეთ 34 მილიონ 527,504 ლარით ახალგაყიდული ლიბერტი ბანკი. მეოთხე ადგილზე VTB Bank Georgia. ეხლა ყველაფერს დეტალურად ნახავთ უკვე ჩვენს გრაფიკაზე. პროკრედიტ ბანკი მოსდევს VTB-ს და აქ მოგება 13 მილიონს აღემატება. ქართულ ბანკის მოგება 11 მილიონ 776,000-ია, ტერა ბანკის 10 მილიონ 670 მილიონი, კრედო ბანკის 10 მილიონ 154,535. ხალინგ ბანკმა 9 თვეში მოგება 9 მილიონ 206,411 ლარი ნახა, პაშა ბანკმა 4 მილიონ 126,000, იშბანკმა 2 მილიონ 612,000, ფინკა ბანკი საქართველოს 1 მილიონ 320,000. ზირაად ბანკი საქართველოს მოგება კი რომელიც ბოლო ადგილზეა გახლავთ 828,465 ლარი შეადგინა, რომელიც აი აზერბაიჯანის საერთაშორისო ბანკი საქართველოს ეს გამომჩენს დასახსე 41,107. Silk Road ბანკი ფიქსირდება როგორც 328,000
827 ლარი, ოღონდ ამ შემთხვევაში აქ არის საუბარი ზარალზე. ეროვნული ბანკის ვებგვერდზე გამოქვეყნებულ მონაცემებში არ არის მითითებული ერთადერთი ბანკის, ბაზის ბანკის მონაცემები, არსებული ინფორმაციის მიხედვით კი საანგარიშო პერიოდში, როგორც მოგახსენეთ, ზარალით მხოლოდ ერთმა ბანკმა დაასრულა და ეს ბანკი გახდა სრულად ბანკი. ეს უკვე პროგნოზი იქნება ნამდვილად, რომელსაც გარემოს ეროვნული სააგენტო გვიმზადებს ჩვენ და მე უკვე მას ჩვენ გრაფიკულად და ისე ლამაზად ვკრავთ. მას ყავს ძალიან კარგი წარმოდგენი და ჩვენი პარტნიორი და რაც თავარია ყავს ძალიან კარგი წამოყვანი. ანა მაპიაშვილს მოусმინოთ და ამინდის პროგნოზს. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU Development. გარემოს ეროვნული სააგენტო იტყუპირნება, რომ ამინდის საქართველოში განპირობებული იქნება ამიერკავკასიის ჩრდილო-აღმოსავლეთიდან მოქმედი ცივი და სამხრეთიდან გავრცელებული თბილი ჰაერის მასების ურთიერთქმედებით. შესაბამისად, მოსალოდნელია დრო გამოშვებით ღრუბლიანობის მომატება დღის განმავლობაში, თუმცა უმეტესად უნალექოდ ზოგან აღმოსავლეთის ქარი იქროლებს. სოხუმში იქნება 18 გრადუსი, ბათუმშიც 18 გრადუსი დაფიქსირდება, ისე როგორც ქობულეთში, ქუთაისში 20 გრადუსია მოსალოდნელი, ზუგდიდში 19 და ოზურგეთში 20 გრადუსი. ონში 13 გრადუსი იქნება, გორში 15, ცხინვალში 14, მარნეულში 15 და რუსთავში 14 გრადუსი. ახალციხეში 15 გრადუსი დაფიქსირდება, ბორჯომში ასევე 15 გრადუსია ნავარაუდევი და ბაკურიანში 8. ახალქალაქში 8 გრადუსი იქნება მაქსიმალური ტემპერატურა დღის განმავლობაში, სტეფანწმინდაში კი 4. თელავში 14 გრადუსს მიაღწევს ჰაერის ტემპერატურა, თბილისში დრო გამოშვებით ღრუბლიანობის მატებას ველოდებით, თუმცა უმეტესად უნალექოდ ჩაივლის დღე, სუსტი ქარია მოსალოდნელი და დღის განმავლობაში მაქსიმალური ტემპერატურა იქნება 13 გრადუსი. მადლობა ანას, ჩვენ გავდივართ სწრაფ და შემოსავლიან რეკლამაზე, რომელსაც გისურვებთ თქვენს ამ პარასკევ დღეს. მალე დაგიბრუნდებით. პარასკევია, პირველი რეკლამა დასრულებულია და ის დროა, რომ წარმატება გავუზიაროთ ჩვენ მაყურებლებს და გავიზიაროთ ჩვენც მომდევნო ინოვაციური ბიზნესის გაცნობის დრო და დგას საქმიანი დილაში, რომელიც ღია კოდის იდეას ეფუძნება. ჯერ კიდევ 2006 წელს დაარსდა კომპანია ფინა, რომელმაც ოპერაციული სისტემების და მონაცემთა ბაზების მიმართ დამოუკიდებელი ანალიტიკური სისტემის შექმნა იგულისხმა. სისტემა მარეგულირებელი ორგანოებისათვის შეიქმნა და ის დღეისობით სოფლის სხვადასხვა ქვეყნებში წარმატებითაც ფუნქციონირებს. დანარჩენი დეტალი კი უკვე სიუჟეტიდან უნდა შევიტყოთ. წლების წინ ქართველი პროგრამისტების პატარა ჯგუფმა გადაწყვიტა ოპერაციული სისტემების და მონაცემთა ბაზების მიმართ ღია კოდის სახელით ცნობილი დამოუკიდებელი პროგრამა შეექმნა. პროგრამა ცენტრალურ ბანკებსა და მარეგულირებელ საფინანსო კომისიებს საშუალებას აძლევს შეკრიბონ მონაცემების სხვადასხვა ტიპის ფინანსური ინსტიტუტებიდან და მასზე დაყრდნობით ანალიტიკური ანგარიშების გენერაცია შეძლოს. Open source არის ისეთი ტიპის პროგრამები, რომლის ავტორები აცხადებენ, რომ ეს არის უფასო და თანახმარიან კოდი გაასაჯაროვონ. ძალიან დიდი ჭობა არის ღია კოდი უფრო მნიშვნელოვანი და მოსახერხებელი არის იუზერებისთვის, მომხმარებლებისთვის თუ კომერციული სოფტი და ამაზე სხვადასხვა აზრი არსებობს. საქმე იმაში არის, რომ მთლიანი ღირებულება, ეგრეთ წოდებული total cost of ownership თუ ერთი და იგივე ტიპის პროგრამებს შევადარებთ ერთმანეთთან, დაახლოებით ერთი და იგივეა. უბრალოდ ღია კოდის პროგრამები, open source პროექტები საშუალებას გაძლევთ უფრო მეტად ინვესტიცია გააკეთოთ ცოდნაში, იყიდოთ გამოცდილება და არა მუშა და კარგი კოდი და შესაბამისი ლიცენზიები. ამ დროისთვის ქართველების მიერ შექმნილი პროგრამა 13 ქვეყანაშია დანერგილი. მათგან 11 შემთხვევაში კლიენტებს ცენტრალური ბანკი, 2 შემთხვევაში კი ზედამხედველობის სააგენტო წარმოადგენს. პროგრამის განსაკუთრებული მიღწევა მისი ნიგერიის ცენტრალურ ბანკში დანერგვაა, რომელიც აფრიკის ყველაზე დიდი ეკონომიკის 186 მილიონიანი ქვეყნის 2000-მდე საფინანსო ინსტიტუტს მართავს. ეს პროგრამა წარმატებით იმუშავებდა და მუშაობს კიდევაც. გეოგრაფიულად სხვადასხვა ადგილას მყოფ ზედამხედველების საზედამხედველო ორგანოებში და გარემოს თვალსაზრისითაც სხვადასხვა გარემოში, როგორც მაგალითად Windows based გარემოში, ისე Linux-ის, ასევე მონაცემთა ბაზების მიმართაც არის დამოუკიდებელი და ამიტომ იმ ქვეყნებისთვისაც მოსახერხებელია, რომლებიც არიან Oracle ორიენტირებული ორგანიზაციები და იმ ქვეყნებისთვისაც, რომლებიც არიან Microsoft SQL based, ასე ვთქვათ, კორპორაციები და ორგანიზაციები.
სისტემის ეფექტურ იმპლემენტაციასა და მის შემდგომ სრულყოფილად მუშაობაზე ახალგაზრდა სპეციალისტებისაგან შემდგარი ერთიანი გუნდი ზრუნავს, რომელიც ინოვაციური იდეებით და კრეატიული მიდგომებით ბაზარზე წარმოქმნილ მოთხოვნებზე ოპერატიულად რეაგირებს. კომპანია ასევე დამწყებ პროგრამისტებს გამოცდილების გაზიარების შესაძლებლობასაც აძლევს. Ყოველთვის მუდმივად მოქმედებს ჩვენთან სტაჟების სისტემა, პროგრამა და ის მოიცავს ახალგაზრდებისთვის, სტუდენტებისთვის, რომლებიც პარალელურად სწავლობენ გამოცდილების გადაცემა IT ტექნოლოგიების სფეროში, მათ ჩართულობას საერთაშორისო პროექტებში, მრავალფეროვანი პროექტები გვაქვს და პერსპექტივას განვითარდნენ როგორც კვალიფიციური დეველოპერები. კომპანია ფინა ბაზარზე 2006 წლიდან არსებობს. ფინას შესახებ კიდევ უფრო მეც გვეტყვიან კახაბარ ხელაძე, ფინას დამფუძნებელი და გენადი შაუთიძე, ფინას მარკეტინგისა და გაყიდვების მენეჯერი. ძალიან საინტერესო პროექტთან დაკავშირებით უნდა მოვისმენთ ინფორმაცია. მოგესალმებით. მადლობა, რომ ხართ ჩვენთან ერთად. საქართველოს ბაზრის მხრიდან ათვისება კოდინგი შეიძლება მხარეა. არც ისე, აქ არ ვიქნებოდი. საქართველოს ვის აქვს ათვისებული? საქართველოში ეხლა გვაქვს მიმდინარე პროექტები, ჯერ დასრულებული პროექტი მართალი გითხრათ არა გვაქვს. ჩვენ ვართ ეგრეთ წოდებული. არ იყო მოთხოვნა თუ თქვენ არ გქონდათ ინტერესი? არა, ძირითადად მუშაობდით საზღვარგარეთის ბაზრებზე. ჩვენ ვართ ეგრეთ წოდებული ვირტუალური ზონის კომპანია, მინიჭებული გვაქვს სტატუსი დღიდან ამ კანონის ამოქმედებისა. და ძირითადად საზღვარგარეთ მუშაობდით. რომ კანონს გულისხმობთ? კანონი ვირტუალური ზონის კომპანიის შესახებ, რომელიც ძალიან დიდ შეღავათებს და დიდ ხელშეწყობას წარმოადგენს ესეთ ტიპის კომერციული IT კომპანიებისათვის. საქართველოს სერვისების ექსპორტით, შესაბამისად მომსახურების ექსპორტით არის ამის დასტური. კი ბატონო, სერვისების და პროდუქტების ექსპორტი მნიშვნელოვნად გათავისუფლებული არის საგადასახადო წნახისაგან, საგადასახადო ის დარჩენილი ნაწილიც რამდენიმე ექსპერტი ჩვენთან საუბრობდა ტექნოლოგიურ კომპანიებთან მიმართებაში, ანუ IT კომპანიებზე საუბარი, რაღაც სეგმენტი არის მაინც რომელიც იბეგრება თუ არ ვცდები. დიახ, თუ მაგალითად საქართველოში არის სერვისების მიწოდება, ამ პროდუქტის მიწოდება, ის ნაწილი მაშინ იბეგრება. მხოლოდ საქართველოში. ექსპორტირებული სრულად თავისუფალი არის და სხვათა შორის ამან ძალიან დიდი გავლენა იქონია არა მარტო ჩვენს, არამედ მეზობელი ქვეყნის IT კომპანიების განვითარებაზე. უამრავი აზერბაიჯანული, სომხური ნაწილობრივ უკრაინული კომპანიებიც ეხლა ხსნიან აქ კი ჩვენს იურისდიქციაში და ძალიან უხერხებულია ეს ფაქტიურად გაცილებით უფრო მოხერხებული, კარგი, უსაფრთხო რეჟიმი არის, ვიდრე ნებისმიერი ოფშორი. და პირობების დაახლოებით იგივე არის თითქმის ყველა გადასახადში. როცა ინოვაციურ ტექნოლოგიებზე ან ასეთ კომპანიებზე საუბრობთ, ხშირად გვსაყოდურებენ ხოლმე შემდეგ, რომ დეტალურად ვერ იგებენ ინფორმაციას და მოდი კიდევ ერთხელ აგვიხსენით, რას აკეთებს ფინა და რას თავაზობს ის მომხმარებელს, მithumetes ქართულ ბაზარზე თუ ახლა შემოდიხართ, საქმიანი დილის მაყურებელს ნამდვილად ბევრი იქნება ესეთი, ვინც დაინტერესდება ამ შეთავაზებით. ჩვენი ძირითადი პროდუქტი არის იგივე სახელწოდების პროდუქტი, რაც კომპანიას და აქ თავიდან როდესაც შევქმნით ეს კომპანია და პროდუქტი ამაში რაღაც პატარა ეშმაკობაც იყო ჩადებული, ფინა ARP ეგრე ქვია, ანუ ARP ნიშნავს Integrated Regulatory Platform, ინტეგრირებული რეგულაციის პლატფორმა. იდეა იყო ძალიან მარტივი. თავიდანვე ჩვენ ვიცოდით, რომ ასეთ პატარა ქვეყანაში, როგორც საქართველოა, დიდი რესურსები არ მოიძებნებოდა, ამიტომ ვერ შეძლოთ რაღაც ესეთი დიდი solution-ის გაკეთებას, რომელიც მთელ სოფლიოში იქნებოდა ცნობილი და შევეცადეთ ძალიან პატარა ნიშის პოვნა და ასეთი ნიშა აღმოვაჩინეთ საფინანსო რეგულირებაში. შეიძლება ეს თქვენთვისაც საინტერესო იყოს. მოკლედ აღმოვაჩინეთ, რომ საფინანსო რეგულირება ეყრდნობა ძირითად სტანდარტებს, რომელიც ქვეყანაში ერთ და იგივე არ იცვლება მნიშვნელოვნად. შეიძლება კოეფიციენტი შეიცვალოს, რაღაც პატარა გამოთვლა, მაგრამ პრინციპი, ანუ ფრეიმვორკი ერთი და იგივე არის. ანუ ალგორითმი მუშაობს. და ალგორითმი მუშაობს ზუსტად ასე. და ამიტომ გადავწყვიტეთ, რომ შეგვექმნა ისეთი სისტემა, რომელიც ამ ფრეიმვორკის რეალიზაცია იქნებოდა. ტექნიკური თვალსაზრისით ძირითადად ორი, ასე ვთქვათ, ოპერაციული სისტემები არის. ეს არის Windows based, Microsoft based და Linux based. ესეც გადავწყვიტეთ, რომ გაგვეკეთებია ისეთ ტექნიკურ პლატფორმაზე, რომელიც ორივეზე ერთნაირად იმუშავებდა და ასეთი იმ დროისათვის, როდესაც დავიწყეთ მუშაობა, იყო ახალ შემოსული Java პლატფორმა და გავაკეთეთ Java პლატფორმაზე. კი.
რამაც უზრუნველყო ის, რომ ეს სისტემა მუშაობდა ყველა ოპერაციულ სისტემაზე, ასევე არქიტექტურა ისე არის აწყობილი, რომ მონაცემთა ბაზა შეგიძლიათ გამოცვალოთ. ანუ გამოდის რა ტექნიკურად ნებისმიერ გარემოში, Windows based, Microsoft based თუ Linux based გარემოში მუშაობს. ბაზაზე დამოუკიდებელი, ანუ ზოგს Oracle მოწონს, ზოგს Microsoft SQL და იმ frameworks რომელიც თითქმის ყველა ქვეყნებში არის, გარდა იმ ქვეყნებისა, რომელიც შარიათის კანონით მუშაობენ და ასეთ ქვეყნები საკმაოდ საინტერესო და კომერციულად მნიშვნელოვანი არის. მიმზიდველიც და სხვათა შორის ეს framework-იც შევიტანეთ მოგვიანებით. შესაძლებელია აიღოს ეს სისტემა და იმუშაოს. ამას დაუმატეთ ის, რომ მარკეტინგს ჩვენ დიდ მარკეტინგს ვერ გავაკეთებდით, ამიტომ უბრალოდ გადაწყვეტეთ, რომ სავსულიყავით open source-ით. და ამან მთელი მარკეტინგული პრობლემები ჩვენი გადაჭრა. ფაქტია რომ მოხდა. შედეგად ჩვენ დანერგვები გვაქვს 13 ქვეყანაში და ჩვენი კლიენტები არიან მხოლოდ საფინანსო მარეგულირებლები და ცენტრალური ბანკის ზედამხედველობის დეპარტამენტები. პირველად ხვდები ასეთ სქემა საქმიანობას, როცა საერთაშორისო ბაზრიდან ახლა საქართველოზე გადმოდიან, აი ამ გადმოწყობის პროცესი მაინტერესებს ძალიან და მანამდე მაინტერესებს მაინც ნიგერიის მაგალითი, როგორც ალბათ ერთ-ერთი ყველაზე მსხვილი კონტრაქტი იქნება, ხო ბატონ გახდა? დიახ, ყველაზე მსხვილი რა თქმა უნდა იყო ნიგერია. ნიგერია არის აფრიკის ყველაზე დიდი ეკონომიკა ბოლო 2 წლის განმავლობაში სამხრეთ აფრიკას გადაასრო. მოსახლეობა ჩვენ რო დავიწყეთ დანერგვა იყო 153 თუ 6 მილიონი, ეხლა მე მგონი 180-მდე არის დაახლოებით, საკმაოდ მზარდი არის. როგორც ეკონომიურად, ისე მოსახლეობის რაოდენობით. საკმაოდ რთული დანერგვა იყო, იმიტომ რომ 37 შტატი არის. უბრალოდ ცოდნის გადაცემასაც საკმაოდ დიდი დრო ჭირდებოდა და დიდ მონაცემებს წავაწყდით, ის რაც დაახლოებით 11 ქვეყანაში 8-9 წელი მუშაობდა უპრობლემოდ. ნიგერიაში შეგვექნა პერფორმანსის პრობლემები, კი, იმიტომ რომ ძალიან დიდი მონაცემები იყო. ერთი თვის ანგარიშგების მონაცემები დაახლოებით იმხელა, რამხელაც თქვათ საქართველოსნაირ ქვეყანისთვის მთელი წლის მონაცემები. რატო არ მოგვერს? ჩასვლა თუ გიწევთ ადგილზე დანერგვისას ბატონ გახავერ. ანუ არსებულ გუნდს, რომელიც ახლა ხართ წარმოდგენილი კონტრაქტორ ქვეყნებში, თუ ეს მაინც ძირითადად დისტანსზე ხდება? არა, რა თქმა უნდა ჩასვლა გვიწევს. აი ახლა ხან დავამთავრეთ მაგალითად ლესოტოს ცენტრალურ ბანკში და ჩვენი ორი თანამშრომელი იყო 3ჯერ იქ ჩასული. ნიგერიაში დიდხანს მოგვიწია ცხოვრება, კინაღამ გადასახლება მოგვიწია, მოკლედ ეს პროექტი დიდხანს მიმდინარეობდა. ყველა ქვეყნებში გვიწევს ერთი გამონაკლისის გარდა, ასე ვთქვათ, ერთი ქვეყანა გავაკეთეთ დანერგვაზე, რომელშიც არ ჩავსულართ. რომელი იყო? კოსოვო. კოსოვო. რაღა კოსოვოში კარგი. იქ ვერ ჩავედი. ხო, არსებული გუნდის გარდა არის ძალიან საინტერესო პროგრამა, რომელიც პრინციპში მაინც გაკვრითი თქვა თათია ჩაფუჩაძის მომზადებულ სიუჟეტში. გენადი შაუთიძეს მინდა ვკითხო ამასთან დაკავშირებით, რა არის ის ცალკე აღებული პროექტი, რომელიც პრაქტიკანტების მუდმივ ნაკადს ნიშნავს ფინანსში? ისე ჯავაზე მუშაობენ პრაქტიკანტები? ცალკეული ასე ვთქვათ, არის ერთიანი მუდმივი სტაჟების პროგრამა, რომელიც მიზანს ისახავს, რომ ახალგაზრდები, სტუდენტები, ვინც ახლა სწავლობენ, პარალელურად დაიწყონ ჩვენთან სტაჟირება, დაუფლონ IT ტექნოლოგიებს, გაეცნონ Java-ს სიღრმისეულად და შემდეგ უკვე პერსპექტივა ჰქონდეთ, რომ გახდნენ კვალიფიციური დეველოპერები, ჩვენთან ერთად განვითარდნენ და გახდნენ ჩაებრძონ საერთაშორისო პროექტებში მონაწილეობა მიიღონ, თუნდაც ჩვენთან ერთად დავნერგოთ და ასე შემდეგ. ჩვენი სტაჟიორები გადიან სტაჟირებას ცნობილი უნივერსიტეტების კურსებით, როგორც არის MIT, Stanford-ი. ჩვენ ასევე მონაწილეობთ Google Summer of Code როგორც მენტორები ამ პროექტში. და ძირითადად ამ ნაკადის ზოგადად კი ყოველთვის ვცდილობთ რომ ჩავრთოთ ახალგაზრდა ჩვენი ახალი თანამშრომლები, ახალი წევრები.
ჩვენი კომპანიის მე თუ არ ჩამთვლით საშუალო სლოვანება არის 20-დან 25 წლამდე. ანუ ძალიან ახალგაზრდა თიმი ყავს და ძალიან მოტივირებული და კარგი თიმი, რომელიც წარმოადგენს ჩემი აზრით საფუძველს მიზეზს ჩვენი საქართველოსთვის რა კეთდება ამ საოცარი თიმის მიერ, რომელიც ჩემთვისაც ბევრი რამ არის ფინანსში აღმოჩენა და TBC JOSL-მა და ბიზნეს აჯილდოებამ როგორ მოგაგენეს თუ თქვენ ძირითადად გარეთ მუშაობთ? ჩვენ ეს პროექტები წარვადგინეთ, რა თქმა უნდა, TBC-ში. ანუ ინტერესი თქვენი იყო, ხო, ამის წარდგენაზე? დიახ, წარვადგინეთ ეს პროექტები TBC-ში. როგორც მოგახსენეთ, საქართველოშიც ვიწყებთ, ახლა ეს გეგმები გვაქვს. შეიძლება გაცხადდეს ვინას დამფუძნებლის მიერ. რომ საქართველოსთვის შეგეთავაზებინათ, რამე შეიცვალა? მეორე ანალოგიური იდეა აღმოვაჩინეთ, რომელიც ჩვენ გონია, რომ თუ ამას განვახორციელებთ, მისი გაყიდვა შეიძლება საზოგადოებრივ ისე როგორც ჩვენ ფინანს ARP გავყიდეთ. საკმაოდ საინტერესო იდეა არის და გვინდა რომ გამოვიყენოთ ეს შესაძლებლობა, რადგან ჩვენ საქართველოში ვართ, ასე ვთქვათ, და განვითარების მხრივ, ხელშეწყობის მხრივ, დეველოპმენტის მხრივ გაცილებით ადვილი არის, როდესაც ადგილზე ხარ, ანუ on-site როცა აკეთებ ამას ყველაფერს და გვინდა რომ გავაკეთოთ ანალოგიური. 2006-ში რატო გაგიჩნდათ ეს იდეა საერთოდ რომ ამ საქმით დაგავიწყოთ? პროფესიით ვინ ხართ? იდეა გაგვიჩნდა გაცილებით ადრე, პროფესიით ვარ მე თვითონაც ბანკირი და ეს იდეა არის ფაქტურად 99 წლიდან. კი, ძალიან ძველი იდეა არის და ძალიან მარტივ რაღაცაში მდგომარეობს, ანუ ფინანსური ანგარიშგება განვითარებად ქვეყნებში ხშირად იცვლება. იცვლება ბაზრის კონიუნქტურიდან გამომდინარე, სხვადასხვა ახალი სერვისების დამატების ან გამოკლების გამო და ბევრი სხვა ეკონომიკური და სხვა არგუმენტების გამო და ამ დროს IT solution-ის გადაწყობა ძალიან ძნელი არის და ძალიან დიდ ხარჯებთან და დროსთან არის დაკავშირებული. და გვინდოდა შეგვექმნა ისეთი სისტემა, რომელიც მოხერხებული იქნებოდა და საშუალებას მიცემდა ასე ვთქვათ ბიზნეს ხალხს ან IT ადმინისტრატორებს, რომ ადვილად გაეკეთებიათ ეს ცვლილებები. და დავიწყეთ ასეთ სოციალ მუშაობა. და მე მოგვიანებით დაახლოებით 2005-2006 წლიდან აღმოაჩინეთ, რომ სოფლიოშიც არის დიდი ტრენდი ამისი, მაგალითად ბიზნეს ინტელიგენსი, ბიზნეს ანალიტიკა, Oracle აკეთებს ამას, Microsoft-ი აკეთებს, უამრავი ცნობილი პროდუქტები არის ამისი. და შევეცადეთ, რომ მოვრგებოდით, ასე ვთქვათ, ამ ტრენდს. ეს იყო ტექნოლოგიური თვალსაზრისით. ხოლო რაც შეეხება ფუნქციონალურად ფინანსური ანგარიშგების მსოფლიოში არსებობს სტანდარტი, ეგრეთ წოდებული Extended Business Reporting Language, რომელიც თითქმის ყველა კი არა, მე მგონი ყველა ქვეყანაში არის დანერგილი განვითარებულ ქვეყნებში. და ჩვენ გვინდოდა, რომ ესეთი XBRL based solution-ი გქონოდა, რომელიც საშუალებას მისცემდა სხვადასხვა ქვეყნებს XBRL-ის, ანუ Extended Business Reporting Language-ის დანერგვისა. და ნუ მეორე ასე ვთქვათ მიზეზი ეს იყო ამის ბიზნესის განვითარების იდეა ახლა არ ჩაეძიო, იმიტომ რომ ის იდეა რომელიც საქართველოში უნდა განხორციელდეს უნიკალურია. ანუ უნიკალურია როგორც თვითყოფადია და დარწმუნებულია რომ ფინა რომელიც ფესვებით საქართველოშია და იქ საქართველოშია ბაზირებული და ის რაც ბატონმა კახაბერხელაძემ გითხრა არსებული გარემო ხელს უწყობს რომ რეგიონალური მასშტაბის IT კომპანიები საქართველოსკენ გამოეშურონ, აქედან იშრომონ და ამისით ბევრი წინაპირობაა კანონმდებლობის, მე როგორც მივხვდი ინფრასტრუქტურის, დროის, ლოკაციის, სამზარეულოს, ღვინის ალბათ და ყველაფრის თვალისწინებით. სხვათა შორის ეს ძალიან დადებით როლს თამაშობს ეს ყველა ფაქტორი. ეს ბოლო ალბათ ღვინა, ხო? გაიდია, რა თქმა უნდა, იმიტომ ყველას უხარია, როდესაც კონფერენციებს ვაკეთებთ საქართველოში, ან user group meeting-ებს ვაკეთებთ, ყველა დიდი სიხარულით ჩამოდის და ეს ქართული ასე ვთქვათ უმართმოყვარეობასაც აქ რა თქმა უნდა აქვს თავისი მარკეტინგული გათვლა. რაღაცა ღვინოზე არის, როგორც ღვინის სამშობლოს ამბავში ალგორითმი მოსაფიქრებელი და უნდა გაუშვათ. ფინა იზავს ამას, იმიტომ რომ განსაკუთრებულად წარმატებულია, მე იმედს ვიტოვებ, რომ ფინა შესახებ ბატონო კახაბერ თქვენგან როგორც დამფუძნებლისგან მის მომავალ განვითარებაზე, პროექტებზე და წარმატებებზე ინფორმაცია მუდმივად გვექნება და ეს არ შემოიფარლება მხოლოდ JOSL-ი
TBC ბანკის მიერ ორგანიზებული ბიზნეს დაჯილდოების ფარგლებში, სადაც მე წარმატებას გისურვებთ. დიდი მადლობა. და მგონია რომ ამისით ძალიან სერიოზული წინაპირობაა. კახაბერ ხელაძე, ფინას დამფუძნებელი და გენადი შაუთიძე, ფინას მარკეტინგისა და გაყიდვების მენეჯერი ვსტუმრობდნენ დილიდან, საკმაოდ სასიამოვნო და საინტერესო დაიმუხტებოდა ნებისმიერი, ვინც უსმინა მათთან საუბარს და დარწმუნდა თუ რამდენის გაკეთება შეიძლება საქართველოში. გავიდეთ მოკლე რეკლამაზე, ჩვენს ნომრებს გავაცილებ და დაგიბრუნდებით ბიზნეს ამბებით. ტელევიზიო პაკეტის ღირებულება გაზარდა. Media Rights Georgia's მოთხოვნების შედეგებს მაგთის აბონენტები იმკიან კომპანიის განმარტებები ტარიფის ზრდასთან დაკავშირებით. Შეიძლება თუ არა ექიმების სხვადასხვა კლინიკაში ერთდროულად მუშაობას, როგორ უნდა დაარეგულიროს მედიკოსების სამუშაო ადგილის განსაზღვრა ბაზარმა და კანონმა ერთდროულად, რაც ამბობს ჯანდაცვის კომიტეტის თავმჯდომარე. სოფლის მეურნეობის სამეცნიერო კვლევითი ცენტრი ფაროსანას განადგურების მეთოდებზე მუშაობაში აქტიურად ჩაერთვება, გადაწყვეტილება ეფექტიანობის გაზრდის მიზნით სოფლის მეურნეობის მინისტრმა მიიღო. სიახლეებით განმოგზავნებთ საქმიან დილას მაგთიმ ტელევიზიის პაკეტის ფასი გაზარდა, კომპანიამ აბონენტებს ახალი ფასის შესახებ უკვე აცნობა. 6 ქართული ტელეარხის რუსთავი 2-ის კომედი არხის მარაოს, იმედის მაესტროს და GDS-ის ერთობლივი მოთხოვნით არხების რეტრანსლირება ტრანზიტორი ოპერატორებისათვის ფასიანი ხდება. ამის გამო მაგთიკომი იძულებულია რომ 1 დეკემბრიდან გაზარდოს ტელევიზიის პაკეტის ფასი 2 ლარით ყველა გადასახადის ჩათვლით. ტარიფის ცვლილება კი ეხება მაგთიკომის ტელევიზიის ყველა აბონენტს, ნათქვამია კომპანიის განცხადებაში, რომელიც აბონენტებს გაეგზავნათ. შეგახსენებთ, რომ 6 ტელეარხი, რომელიც უკვე ჩამოთვალეთ, საკუთარი არხების რეტრანსლირებისათვის საკაბელო ოპერატორებს თანხას თხოვენ, რასაც ავტორიზებული პირების ნაწილი არ ეთანხმება. ეს არხები კომპანია Media Rights Georgia-ში არიან გაერთიანებულები. ესევე შეტყობინების შემდეგ მაგთიმ უკვე ოფიციალური განცხადებაც გავრცელა და განმარტა მიზეზები, რომელიც ტელევიზიის პაკეტის გაძვირებას უკავშირდება. მსოფლიოში აპრობირებული პრაქტიკაა, რომ ტელეარხები სატრანზიტო მაუწყებლებს მათი არხების ტრანსლირების სანაცვლოდ გარკვეული საფასურის გადახდას თხოვენ. ქართულმა ტელეარხებმაც მისდიეს ამ საერთაშორისო პრაქტიკას, რასთანაც მაგთიკომს პრინციპული წინააღმდეგობა ვერ ექნება და ამიტომ მაგთი ვერ დატოვებს მომხმარებლებს რეიტინგული არხების გარეშე აცხადებენ კომპანიაში. ეს უფრო Media Rights-ის პოზიციებს გავდა. უნდა აღინიშნოს პრაქტიკა, როცა ერთი ექიმი რამდენიმე სხვადასხვა სამედიცინო დაწესებულებაში მუშაობს. განცხადება პარლამენტის ჯანდაცვის კომიტეტის თავმჯდომარემ გააკეთა. მისი თქმით, ექიმი 6 დაწესებულებაში ერთად არის სამუშაოდ წარმოდგენილი და ერთიდან მეორეში გადადის და სხვადასხვა დაწესებულებებში დღეში 30 ოპერაციას აკეთებს და სამედიცინო შეცდომებიც მოსდის, რასაც პაციენტის ჯანმრთელობისთვის არც თუ სასურველი შედეგები მოჰყვება. მისივე თქმით, ასეთი პრაქტიკა უნდა აღიკვეთოს, ამას ემსახურება დაგეგმილი რეფორმები, რომელზეც სამინისტრო მუშაობს. ვაპირებთ ამ წლის ბოლომდე სამინისტროსთან ერთად ძალიან ინტენსიურად ვიმუშაოთ, ამბობს აკაკი ზოიძე. 2017 წლის ივნისის მონაცემებით კი წლის პირველ ნახევარში ჯანდაცვაზე ფასები 4.3%-ით არის მომატებული. ინფორმაცია სტატისტიკის ეროვნულმა სამსახურმა გამოაქვეყნა. საქსტატის ცნობით, საანგარიშო პერიოდში ფასების ცვლილება დაფიქსირდა ისეთ მომსახურებაზე, როგორიც არის ამბულატორიული სამედიცინო მომსახურება, გაძვირდა 5.2%-ით, საავადმყოფოების მომსახურება 9%-ით, სამედიცინო პროდუქცია, აპარატურა და მოწყობილობა კი გაძვირებული არის 7.2%-ით. გიორგი ბაჩიაშვილმა გუშინ საქმის კურსის კამერასთან თანაინვესტირების ფონდის მიმდინარე პროექტებზე ისაუბრა. კითხვაზე, როდის გაიხსნება შეკვეთილში 5 ვარსკვლავიანი სასტუმრო პარაგრაფი, რომელიც სატესტო რეჟიმში მუშაობს, თანაინვესტირების ფონდის ხელმძღვანელი ასეთ პასუხს გცემს. შეკვეთილის სასტუმრო უკვე პრე-ოპენინგ რეჟიმში არის, ანუ ლიმიტირებულად სტუმრებს ღებულობს და ახლოს მომავალში დაიგრება გახსნა. შეიძლება უბრალოდ გახსნა დღეს ატარილი გაზაფხულზე, იმიტომ რომ უკვე სეზონის დაწყებასთან დაკავშირებით. ანუ ეს იმიტომ კი არა, რომ რაღაცა სამუშაოები არის და სამუშაო პრინციპში აღებულია. უბრალოდ უნდა გაიხსნას ეს დროს, რომ იყოს საინტერესო საზოგადოებისთვის.
სოფლის მეურნეობის მინისტრის ლევან დავითაშვილის გადაწყვეტილებით აზიურ ფაროსანასთან ბრძოლის ღონისძიებების ეფექტიანობის გაზრდის მიზნით სოფლის მეურნეობის სამეცნიერო კვლევითი ცენტრი მავნებლის განადგურების მეთოდებზე მუშაობაში აქტიურად ჩაერთვება. ამის შესახებ ინფორმაცია თავად სამინისტრომ გაავრცელა და მათივე ცნობით ამის საფუძველზე მავნე ორგანიზმების წინააღმდეგ ბრძოლის სამეცნიერო საკონსულტაციო ჯგუფი შეიქმნა, რომელმაც აზიურ ფაროსანას ბიოლოგიური მტრის შესაძლო შემოყვანის საკითხი უნდა გამოიკვლიოს. ამ მიმართულებით კი სხვა ქვეყნების გამოცდილებას გაიზიარებენ და საქართველოს პირობებს მოარგებენ ამ ყველაფერს. სამინისტროს გადაწყვეტილებით ოზურგეთის მუნიციპალიტეტში სოფელ ანასეულში ნიადაგის და სურსათის დიაგნოსტიკის ცენტრიც დაიგეგმა ბიოლოგიური ლაბორატორიის მოსაწყობად, სადაც მეცნიერები სწორედ ამ საკითხზე იმუშავებენ. საქართველოს ირიგაციის და დრენაჟის საერთაშორისო კომისიაში გაწევრიანება იგეგმება საერთაშორისო აღმასრულებელმა საბჭომ, როგორც ICD-ს გადაწყვეტილების მიმღებმა უმაღლესმა ორგანომ საქართველოს განაცხადი უკვე დაადასტურა. ამ საკითხთან დაკავშირებული ყველა აუცილებელი პირობა 2018 წლის იანვრის ბოლომდე დასრულდება. ირიგაციის და დრენაჟის საერთაშორისო კომისიის 23-მე კონგრესზე საქართველოს მელიორაციამ, როგორც წევრობის კანდიდატმა დამსწრე საზოგადოებას ქვეყანაში მელიორაციის დარგში მიღწევებზე და გამოწვევების შესახებ პრეზენტაცია წარუდგინა. სტარტაპების ხელშეწყობის პროგრამის ფარგლებში კი ფუნქციონირება ხელოვნური საფრენი აპარატების დრონის საწარმომ დაიწყო. კომპანია საწყის ეტაპზე აქცენტს სპორტულ და სამოყვარულო დრონების წარმოებაზე აკეთებს, რომელიც ძირითადად საქართველოს ბაზრისთვის არის გათვლილი, თუმცა ეტაპობრივად პროდუქციის ექსპორტიც განხორციელდება. პროექტის სრული ბიუჯეტი 115,000 ლარია, საიდანაც სტარტაპ საქართველოს ინვესტიცია 100,000 ლარს შეადგენს. ჩვენი კომპანიის ერთ-ერთი ნოუ-ჰაუ არის იმაში, რომ ჩვენ ვთავაზობთ ჰობისტის დრონებს, ანუ გასართობად, რომელიც არის კარგი იმისთვის, რომ ადამიანი დაინტერესდეს ამ ჰობით და ჩაერთოს დრონების თემაში, იმიტომ რომ ბევრს არ აინტერესებს დრონები, რომელიც ვიდეოს იღებს და მე უკვე ვთავაზობ დაკვეთით გაკეთებას დრონების, რომელიც კონკრეტულად მათი დავალების მიხედვით იქნება მორგებული მათ ინტერესებზე და ინტერესები არის ხოლმე უამრავი გუშინ მაგალითად აზერბაიჯანიდან დარეკა ადამიანმა რომ მონადირე ვარო და მაინტერესებსო დრონი რომელიც გადაიღებს რომელთაც შევძლებ აღმოჩენას ნადირის და არც ჩვენ არ გვიფიქრია უნდა ადამიანს ეგეთი დრონი და ესეთი საინტერესო დაკვეთების შემსრულებელი განხრა გვაქვს ერთი და მეორე რეისინგ დრონები რომელიც არის იმისთვის რომ ადამიანები დაინტერესდნენ და გაერთონ და იგზნონ რა შეიძლება მოსწონდეთ დრონებში და აინტერესებდეთ და ართობდეთ ვისაც დრონის სწავლა უნდა და ფრენა, ყველაზე ძნელი საფრენი ეს არის. ამაში ყველაფერი მანუალია, აკროში დაფრინავს ეს. ცოტა ძნელი ასახსნელი, ის არ აქვს სტაბილიზაცია. არანაირი. რაც შენ პულზე აკეთებს, ტიკებს ამოძრავებს, ზუსტად იგივეს იმეორებს. ძალიან ხშირად ვარდება, იმიტომ რომ ძალიან ჩქარია და შეიძლება ვერ მოასწრო ამის ყველაფერი, მაგრამ ამაზე ვინც ისწავლის ამ დრონზე. დანარჩენ ყველა დრონზე, რომელიც გადასაღებად არის ფანტომის ტიპის ან დიდი დრონი რო არის, იმაზე, საერთოდ ვაფშე არ გაუჭირდება ფრენა და ყველაფერი. ეს არის, როგორ გითხრათ, აი ვიში პილოტაჟის დრონის სამართავად რა. ისე გამოვიდა, რომ საქმიანი პარასკევი, სტარტაპების, კრიპტოვალუტების მომავლის ბიზნესების დღეა, ხვდებით დამწყებ ბიზნესმენებსაც, მას ბიზნესს და გაცნობთ განსაკუთრებით სასიხარულოა, როცა მათი ნაწილი მომავალს, ანუ ინოვაციურ ბიზნესებს უკავშირდება. სიუჟეტის რიდიაში ამას მიეწუნა. ასეთი ახალგაზრდების და არა მხოლოდ ახალგაზრდების ნამუშევრებს, მალე თავს რეიტინგშიც მოუყრიან. შედარებით გამოცდილი ადამიანები. ინოვაციების რეიტინგი იქნება ერთგვარი ბარომეტრი კომპანიებისთვის, რათა თვალნათლივ დაინახონ თუ რა თეთრი ლაქები აქვს ინოვაციების მიმართულებით და რაზე არის განსახორციელებელი მუშაობა. თუ არა ირაკლი ქაშიბაძე, Future ლაბორატორიის დამფუძნებელი და აღმასრულებელი დირექტორი გაგვიზიარებს ამ სიახლეს და თავის გამოცდილებასაც ამ მიმართულებით რას აპირებს, რის დაწყებას გეგმავს უახლოეს მომავალში რეიტინგების კუთხით და ირაკლის მიესალმებით. დილა მშვიდობით. ანუ სულ რაღაც რამდენიმე კვირა, კვირა გავიდა თქვენი სტუმრობიდან და მორიგი სიახლე გვაქვს, რომელიც გუშინ ჩვენო პროდიუსერებმა და საინფორმაციო სააგენტომ გამოცნეს. საიდან ირაკლი იდეა რეიტინგების შესახებ? ეს არის ჩვენი ახალი პროდუქტი, ინიციატივა, რომელიც მიმართული არის იქითკენ ზუსტად აღნიშნეთ, რომ კომპანიებს დავანახოთ ის თუ
როგორ და რაზე უნდა გააკეთონ აქცენტი ყურადღება თავისი კონკურენტუნარიანობის ამაღლების პროცესში. მე მოვიყვან მაგალითს ამერიკის ერთ-ერთი სტარტაპი Dollar Shave Club-ი 3 წელიწადში მან შეიძინა 40 მილიონი მომხმარებელი იმ პრინციპით, რომ შესთავაზა ბაზარს პროდუქტის ახალი მიწოდების სქემა მომხმარებლამდე. ეს არის საპასის თავები, რომელსაც ის ყოველთვიურად გამოწერის თავაზობს. და მეორე მხრივ გვაქვს ქართული კომპანიები, რომელსაც აქვთ ტექნოლოგიური სიახლე დანერგილი. თუმცა მთლიანად საწარმო არის 10% დატვირთული. ანუ იმის აღნიშნა მინდა რომ ინოვაცია არის მხოლოდ ტექნოლოგიური სიახლე, ეს არის ახალი ბიზნეს მოდელი, პროცესი, სრულიად ახალი ან მნიშვნელოვნად გაუმჯობესებული. კრიტერიუმები და შემჩევი კატეგორიები, ირაკლი, ეს როგორ აქვთ ჩამოყალიბებული და დაგეგმილი? ჩვენ ვიყენებთ საერთაშორისო პრაქტიკას, ვიყენებთ საერთაშორისო სლავრის ინსტიტუტების, მათ შორის ITU-ს, მათ შორის სხვა ორგანიზაციების გამოცდილებას, რომელიც მათ შორის გამოიყენება ქვეყნების ანალიზის პროცესში და ასევე არის სხვა მეთოდოლოგიები, რომელთაც მოვახდენთ ანალიზს თუ რა პოტენციური შესაძლებლობა აქვს კომპანიას, ანუ ეს არ არის შეფასება, ვინ არის კარგი ან ვინ არის ცუდი. არამედ პირიქით ჩვენ კომპანიებს დავანახებთ თუ როგორ შეიძლება და რაზე აქცენტის გაკეთების შემთხვევაში როგორ შეიძლება გახდეს უკეთესი და როგორ შეიძლება გაუმჯობესდეს. და ინოვაციებს ამ მიმართულებით შეუძლია შეასრულოს კარდინალური მნიშვნელოვანი როლი. და ეს გამოცდილება რას თქვენ ბრძანეთ, რასაც დაეყრდნობა ეს შეფასებები, ის არის ადაპტირებული, გამჭვირვალე და რაც თავარია ადეკვატური აქაური ბაზრისთვის. რა თქმა უნდა, ჩვენ უკვე გარკვეული გამოცდილება გვაქვს ამ მიმართულებით. ქონდა შეხება რამოდენიმე კომპანიასთან, იგივე ინოვაციების აუდიტის პროცესში და ერთ-ერთი მაგალითი ისევ კომპანია, რომელსაც ქონდა რამოდენიმე 1000 ტონა ნარჩენი ვაშლის. დღეს უკვე დადასტურდა მეცნიერებთან, ინოვატორებთან მუშაობის პროცესში, რომ შეუძლია თამდევი 6 პროდუქტი მიიღოს და რამოდენიმე მილიონიანი მოგება შემოვიდეს კომპანიას, რომელსაც აქამდე ყრიდა. ერთი კომპანიისთვის, სანამ თქვენ ამ პოტენციურ შესაძლებლობებს განსაზღვრავთ, დაახლოებით რა ვადა დაგჭირდებათ, რა მასშტაბის სამუშაოზე არის ამ რეიტინგის შედგენისას საუბარი და თავად კომპანიის მხრიდან რა არის საჭირო, რომ თქვენ ეს ინფორმაცია რეალურად დაამუშავოთ და მიიღოთ? ჩვენ ვიწყებთ დარგობრივად, პირველი იქნება სოფლის მეურნეობის დარგი. მოხარულები ვართ, რომ სოფლის მეურნეობის სამინისტრო აქტიურად გვიჭერს მხარს ამ პროცესში და მე მას ძალიან კარგად აქვს გათვისნობიერი და პირიქით უბიძგებს კომპანიებს, რომ აქტიურად დაანერგონ ინოვაციები, რომ შევადაროთ ჰოლანდია, ანუ იგივე თავისი ტერიტორიით არც ისე დიდი ქვეყანა, არის სოფლიოში მეორე ექსპორტიორი სოფლის მეურნეობის პროდუქციით. ანუ იგივე ტერიტორიაზე იგივე მიმართულების პროდუქტით მას მოყავს 5-ჯერ, 10-ჯერ მეტი პროდუქტი, ვიდრე საქართველოში დღეს მოყავთ. ამიტომ ეს ისევ არის, ეს ყველაფერი გამომდინარეობს ისევ ინოვაციებიდან, ტექნოლოგიებიდან და რეიტინგში აიქნება მხოლოდ ახალი სტარტაპი. ან ჩვენ გავაკეთებთ ინოვაციების რეიტინგს არსებული კომპანიების და ეს უფრო მიმართული იქნება მათ. თქვენ საუბრობთ პრაქტიკულად ცალკეული კომპანიებისათვის რეალურად მათი შესაძლებლობის მაქსიმალურად გამოყენების პროექტებზე, ძალიან მნიშვნელოვან ამ შემთხვევაში აუდიტორულ ნაწილზე, რომელიც სწორედ ამ ინოვაციების გამოყენებას გულისხმობს. ვინ გააკეთებს ამ ყველაფერს და რა რესურსი დაგჭირდებათ, დარგობრივადაც რომ მიყვეთ, დაახლოებით რა პერიოდი დაგჭირდებათ იმისათვის, რომ ასეთი მასშტაბის სამუშაო გაწიოთ? ჩვენ უახლოეს მომავალში დავიწყებთ და დაახლოებით 6 თვე დაგჭირდება ამ პროცესისთვის. ამიტომ ვიწყებთ დარგობრივად და რა თქმა უნდა იქნება აქტიური მუშაობა კომპანიებთან. ისე მინდა გავიმეორო, რომ ეს არ არის შედარებითი, ანუ რომ გამოვაშკარავთ ის ვინ იქნება პირველი, ან ვინ იქნება ბოლო, არამედ პირიქით დაეხმარება უშუალოდ კომპანიას, რომ დაინახოს ნათლივ რა მიმართულებას გააკეთოს აქცენტი. რა უპირატესობა მას შეიძლება ქონდეს. როგორ შეიძლება გამოიყენოს ან გაუმჯობესოს ოპტიმიზაცია გააკეთოს თავისი პროცესების ენერგომიმართულებით, ენერგოდაზოგვის მიმართულებით, ნარჩენების მიმართულებით და ასე შემდეგ. თუმცა, რა თქმა უნდა, პირველ ეტაპზე იქნება ზედაპირული მუშაობა კომპანიებთან, ანუ კითხვის საშუალებით, ჩვენი სტაფის ჩართულობის ასე ვთქვათ, მონაწილეობა, ანუ ჩვენი სტაფის მონაწილეობით მოხდება ეს პროცესი
და თანმიმდევრულად ვისტებით და პროცესი როგორც ბრძანეთ არის დაახლოებით 6 თვიანი, ხო? კი, ჩვენ დაახლოებით 6 თვე დაგვჭირდება და ამ ანალიზის შედეგები მაისისთვის უკვე გვექნება აპრილისთვის შედეგები. ამ ანალიზის შედეგები საჯარო იქნება თუ თავად კომპანიის სრულზე იქნება და კომპანიისთვის იქნება ხელმისაწვდომი, თუმცა საბოლოო ჯამში ეს იქნება ასე ვთქვათ რეიტინგი პირველ ეტაპზე სოფლის მეურნეობის დარგში ინოვაციების, ასე ვთქვათ. ან ჩვენ სათაურებს ნახავთ და დანარჩენი შეშლილი თავად კომპანიების იქნება ხელმისაწვდომი? კი, ჩვენ ფორმატზე ფორმატი გვექნება წარმოდგენილი, მცირე ინფორმაციას, რა თქმა უნდა, მიიღებს ფართო საზოგადოებაც. გოგოს შეფასების შესახებ. ბოდიში წინასწარ ალბათ გექნებოდათ ბაზრის შესახებ მოკლეული ინფორმაცია. დაახლოებით რა ვითარებაში ვართ, რამდენად ხდება ცალკეული შემთხვევები გახსენეთ, მაგრამ რამდენად ხდება ყველა რესურსის გამოყენება, მათ შორის ინოვაციური, თქვათ, მიდგომების მქონე კომპანიების მხრიდან. როგორც გქონდა ნახსენები, საკმაოდ სამწუხაროდ ძალიან მცირედ ხდება ინოვაციების გამოყენება. კი აქვთ თანამედროვე ტექნოლოგიები, თუმცა ძალიან ბევრი თანამდებობის შესაძლებლობა არის, რომელსაც არ იყენებენ. მცირე ინვესტიციით, მცირე ძალისხმევით მათ შეუძლიათ მათ შორის ახალი სტარტაპები წარმოშვენ, სრულად ახალი პროდუქტები წარმოშვენ იმ აუდიტორიისთვის, რომელიც მზარდი არის მილენიალებისთვის, ახალი თაობის ზეტისთვის და ამ ყველაფრის სამწუხაროდ გათვალისწინება არ ხდება. და ამ ყველაფრის ფონზე რატომ განაცხადოთ, რომ მაინც რეიტინგი დაგერქმიათ და რეიტინგზე ყოფილიყავით ორიენტირებული, როცა ბევრი კომპანიისთვის ეს უბრალოდ როგორც რეკომენდაცია, ან თქვენი მომსახურება ცალკეულ შემთხვევებში იქნებოდა საინტერესო, საჭირო და გამოსადეგი. რა თქმა უნდა, არის მნიშვნელოვანი სტიმულირება კომპანიების, ბაზრის სტიმულირება და ჩვენ გამოვიყენეთ ეს პრინციპი და ვფიქრობთ, ეს დაეხმარება კომპანიებს, რომ უფრო მეტად დაიწყონ ფიქრი ამ მნიშვნელოვან მიმართულებაზე, ინოვაციებზე და აქტიურად იგივე ითანამშრომლონ მეცნიერებთან, ინოვატორებთან, იფიქრონ იმაზე, თუ როგორ შექმნა მათ შორის საკუთარი სტარტაპები და იმაზე, თუ როგორ შეიძლება თავისი ახალი მომსახურებებით გავიდნენ მსოფლიო ბაზარზე. თქვენი მომსახურება ბოდიში, თქვენი მომსახურება ამ ნაწილში ვისთვის იქნება ხელმისაწვდომი საშუალო ბიზნესებისთვის, მცირე ბიზნესებისთვის, უფრო დიდი ბიზნესებისთვის და მეორე, თქვენ უნდა მოგმართონ თუ საერთოდ როგორ უნდა მოხდეს მათი ამ რეიტინგში მოხვედრის შესაძლებლობის განხილვა? უახლოს მომავალში ჩვენ უკვე თქვენ გაქვთ ექსკლუზიური ინფორმაცია გამოცხადებთ, თუმცა თავდაპირველად დავიწყეთ მსხვილი ბიზნესით, მსხვილი და საშუალო ბიზნესით. და მათთვის იქნება უკვე ეს ორმხრივი კომუნიკაციის შედეგად ხელმისაწვდომი პროცესი. სოფლის მეურნეობის სამინისტრო ახსენეთ და მათთან გავლით მოხდება ეს ყველაფერი? მე როგორც ახსენე, ანუ აქტიური კომუნიკაცია გვაქვს და ვფიქრობთ ისინი აქტიურად ჩაერთვებიან ამ პროცესში. მიუხედავად იმისა, რომ ამ ყველაფრის პირველ შედეგებში ჩვენ 6 თვის თავზე მოვიმკით და გვეცოდინება, მათ შორის საქმიანი დილის მაყურებლებსაც დარწმუნებული ვარ, მანამდე კიდევ გარდაგვანებებს თავს Future ლაბორატორიის დამფუძნებელი და აღმასრულებელი დირექტორი და სხვადასხვა სიახლეების გააცნობს საქმიანი დილის მაყურებელს. მადლობა ირაკლი ქაშიბაძის სტუმრობისთვის. ჩვენ მოკლე რეკლამაზე გავალთ და დაგიბრუნდებით შემდეგი თემებით და სტუმრებით. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU Development.
2017 წლის საბავშვო ევროვიზიის კონკურსი 26 ნოემბერს თბილისის სპორტის სასახლეში გაიმართება. ამჟამად საქართველოში საბავშვო ევროვიზიის კონკურსის საკოორდინაციო ჯგუფი იმყოფება, რომელიც ევროპის სხვადასხვა ქვეყნის საზოგადოებრივი მაუწყებლის წარმომადგენლებით არის დაკომპლექტებული. ჯგუფი სამუშაო შეხვედრებს მართავს 2017 წლის საბავშვო ევროფესტივალის საქართველოში ჩატარების საკითხთან დაკავშირებით და ამ თემაზე ვესაუბრებით სტუმარს სერგეი გვარჯალაძეს, საბავშვო ევროვიზიის პროექტის ხელმძღვანელს, ჩართვა გვაქვს ოლიმპიური სასახლიდან. მოგესალმებით, სერგეი. გითხარით ახალი ევროვიზიის შესახებ. ეკონომიკური ასპექტები უფრო გვაინტერესებს, ვინაიდან მაინც ბიზნეს ფორმატის გადაცემა ვართ და რას ვხარჯავთ, ვის ველოდებით, რამდენ ვიზიტორს უცხოეთიდან ბილეთები რა ეღირება და ასე შემდეგ. პატარა შესწორება მოგესალმებით უპირველეს ყოვლისა პატარა შესწორება ეს სამუშაო ჯგუფი დაახლოებით 2 კვირის წინ გავამგზავრეთ აქედან ეთყობა ძველი პრეს-რელიზი გაქვთ მაგრამ არა უშოთ ჩვენ უკვე ესეთ უფრო რეალურად სამუშაო რეჟიმში ვართ პირველი თებერვლიდან ამჟამად მესამე დღეა უკვე დარბაზში დავიწყეთ ტექნიკის შემოტანა შესაბამისად ეს უფრო ესეთი რომანტიკული შეხვედრები დასრულებულია ახლა საქმეზე გადავედით აი ალბათ თქვენი ოპერატორი მე გაჩვენებთ აქ საკმაოდ რთული პროცედურები გვაქვს ჩასატარებელი ღონისძიება ტარდება 25-ში და 26-ში ამ დარბაზში მაგრამ თვითონ დელეგაციები აქ იქნებიან 19 ნოემბრიდან ფაქტიურად ჩვენ უკვე სტადიაში ვართ როდესაც ქალაქშიც უფრო დაეტყობა ჩვენი ღონისძიება როგორც იცით ეს არის მე-15 ღონისძიება ევროვიზიის საბავშვო ევროვიზიის საქართველოს მიიღო უფლება საქართველოს გაიმარჯვა მესამეჯერ სხვათა შორის შარშან და შესაბამისად ჩვენ მივიღეთ უფლება რომ ჩავატაროთ ეს ღონისძიება აქვს ღონისძიება ტარდება ჩეკინ ჯორჯიას ჩარჩოებში როგორც იცით ჩვენ თანაშრომლობთ როგორც საზოგადოებრივი მაუწყებელი და ტურიზმის ადმინისტრაცია ერთობლივად ღონისძიება თვითონ და მთლიანად პროექტი 6,600,000 დაჯდება და ჩვენ მოხარულები ვართ რომ მოგვეცა საშუალება თუ თქვენ რასაკვირველი ეკონომიური ასპექტები გაინტერესებთ მოგვეცა საშუალება რომ ქვეყნის პოზიციონირებაში როგორც ტურისტული ატრაქცია როგორც ტურისტული დესტინაცია მივიღოთ მონაწილეობა ვინაიდან ღონისძიება საკმაოდ ვრცელ მასშტაბურ პუბლიკას მოიცავს ამ შემთხვევაში 17 ქვეყანა მინიმუმ ეს არის ის ქვეყნები რომლებიც მიიღებენ მონაწილეობას და თქვენ ალბათ იცით რომ ევროვიზია პირდაპირ ეთერით მოხდება მისი ტრანსლაცია 17 ქვეყანაში პლუს ამას ემატება ქვეყნები რომლებიც შეიძენენ ლიცენზიას მაუწყებლობისთვის ამჟამად ვიცით რომ კიდევ 2 ქვეყანა ემატება ხოლო ქვეყნების ჩამონათვალში ისეთი საინტერესო ქვეყნებია ჩვენთვის მაგალითად რომელთანაც სხვათა შორის არ გვაქვს ისეთი ინტენსიური საშუალება ინფორმაციის მიწოდების როგორც არის ავსტრალია მაგალითად ისეთი დიდი ქვეყნები რომლებთანაც გვაქვს პირდაპირი კავშირი ვთქვათ ავიახაზების მეშვეობით როგორც არის პოლონეთი როგორც არის ჰოლანდია როგორც არის იტალია ასე რომ ეს არის ძალიან საინტერესო ტურისტული თვალსაზრისით ეკონომიკური თვალსაზრისით ამ ღონისძიებაში უამრავი ქართული კომპანია იღებს მონაწილეობას სხვადასხვა მიმართულებით დაწყებული ტრანსპორტი იქნება ეს თუ ვთქვათ იქნება იგივე გახმოვანება და ასე შემდეგ ძალიან ბევრი უცხოელი ექსპერტია და სპეციალისტია ჩამოსული განსაკუთრებით ის ხალხი ვინც სამწუხაროდ ჯერჯერობით ამ სპეციალობის ხალხი ჩვენ არ გვყავს რომლებიც გვეხმარებიან აქ და ეს არის გარკვეულწილად საინტერესო ვთქვათ იმ ახალგაზრდა ადამიანებისთვის რომლებიც ჩაერთვებიან პროცესში წარმოებაში თვითონ და ჩვენ საშუალება გვექნება რომ ვასწავლოთ მათ იგივე ამ ინდუსტრიაში გარკვეული სპეციალისტები მოვამზადოთ ამ თვალსაზრისით. ეს ასევე ძალიან საინტერესოა. რა სერგი საუბარი, ანუ სად გვაქვს აი ამგვარი აცდენა რომ აი ძალიან მარტივ კი ბატონო მარტივი რაღაცეებით დავიწყებ არ ვიცი თუ მოხდა თქვენთან კადრში მაგალითად იგივე რიგერები ანუ სამონტაჟო სამუშაოები საკმაოდ რთული საკმაოდ ფიზიკურად რთული მაგრამ ამავე დროს ტექნიკური ცოდნა უნდა გქონდეს იმისათვის რომ თქვა გახდე რიგერი არის მთელი რიგი სპეციალისტების რომლებიც ყავს ქვეყანაში, მაგრამ ჯერჯერობით ასეთი მასშტაბული, ვთქვათ, ტექნიკური სირთულის პროექტებს ვერ ახორციელებენ და ჩვენ შევეცდებით რომ ვასწავლოთ ეს ყველაფერი. ჩვენ რასაკვირველია, ყავს ოპერატორები,
ყავს ტელესპეციალისტები, მაგრამ ევროვიზიას განსაკუთრებული სპეციფიკა აქვს და შესაბამისად ეს გვინდა რომ ეს სპეციფიკა შევასწავლოთ, ვაჩვენოთ როგორ ხდება ეს ყველაფერი. ჩვენ გვაქვს სხვათა შორის საშუალება და ამჟამად თუ არ მეშლება 4 მინიმუმ პრაქტიკანტი მუშაობს წარმოების დირექტორთან ერთად და ჩვენ შესაბამის გარკვეულ სერტიფიკატსაც მივცემთ. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი ასევე საერთოდ კონკრეტული რიცხვების მინდა კითხოთ დაახლოებით რა მასშტაბის თქვათ თანხმობრივი საჭიროება დადგა იმისათვის რომ ეს ფესტივალი უზრუნველად გეყოთ და წილობრივად როგორ ფიქრობთ ან მის ამოღებას ან თქვათ დამატებითი თანხები როგორ იქნება უშუალოდ თავად ამ ფესტივალის ფარგლებში თორე ის ფაქტი რომ ასეთი ქვეყნებიდან ამდენი სტუმარი გვეყოლება თავის მხრივ კიდევ დამატებით ძალიან ბევრი კარგი რამის შესაძლებლობას იძლევა. დიახ, როგორც მოგახსენეთ, 6.600.000-ია ბიუჯეტი ამ პროექტის. რაც შეეხება ამ თანხის ამოღებას, ახლა მე არა ვარ ეკონომისტი და ზუსტ ციფრებს ვერ გეტყვით, რა საკურველია, მაგრამ მე შემიძლია წარმოვიდგინო, რომ 14 ქვეყანაში, მაგალითად ის რომ ჩვენ მინიმუმ უკვე დაახლოებით 2 კვირა ჩვენი პროდუქტები სხვადასხვა სახით გადის, იგივე ვთქვათ, ირლანდიაში, უკრაინაში, ბელორუსიაში შუქდება საქართველოს თემა და ჩვენ პოზიციონირებას ვახდენთ ამ შემთხვევაში საქართველოს როგორც საოჯახო დესტინაციის, ანუ ქვეყანა, რომელიც არის უსაფრთხო, რომელშიც შეიძლება ბავშვებთან ერთად ჩამოსვლა და სწორედ აი ამ ევროვიზიის საბავშვო კონკურსის ფარგლებში ეს ძალიან კარგად არის შესაძლებელი. მე მინდა გითხრათ, რომ ეს არ არის მხოლოდ ერთი ტელეპროდუქტი, რომელიც თქვა გადის 26 ნოემბერს ეთერში, არამედ ეს არის მთელი რიგი პატარა PR კამპანიებისა და კომუნიკაციის, რომელიც გრძელდება ფაქტიურად შეგვიძლია ვთქვათ, რომ 1 თებერვლიდან დაიწყო, უფრო ინტენსიური გახდა ბოლო 2 კვირა. მე მგონია, რომ ჩვენი ციფრებზე რომ ვისაუბროთ, მაგალითად მე შემიძლია მხოლოდ სტატისტიკას დავეყვნო, ვთქვათ ისეთი ქვეყანა, როგორც არის პოლონეთი, ჩვენთვის ძალიან საინტერესო ქვეყანა, იმიტომ რომ ტურისტები ამ ქვეყნიდან ხშირად ჩამოდიან, გვაქვს პირდაპირ კავშირი, მაგალითად პოლონეთში შარშად საბავშვო ევროვიზიას 1.600.000 ადამიანი უყურებდა, ანუ 1.600.000 households ეძახიან, ანუ ოჯახი უყურებდა ამ გადაცემას. აქედან დასკვნები შეგიძლიათ თქვენ თვითონ გამოიტანოთ და მე მგონია, რომ ჩვენ საკმაოდ სერიოზულ გავლენას მოვახდენთ, თუნდაც იგივე ზამთრის სეზონზე და მომავალი წლის სეზონზე, ტურისტულ სეზონზე ამ გადაცემით. და ყველაზე მნიშვნელოვანი რასაკვირველია ისიც არის, რომ თქვენ რასაკვირველია ეს ეკონომიკაზეა ეს გადაცემა, მაგრამ ჩვენ ძალიან გვინდა, რომ ეს იყოს საინტერესო გასართობი პროექტი ბავშვებისთვის და გავართოთ იმის მათ შორის, რომ ეკონომიკის ნაწილშიც მომგებიანი აღმოჩნდეს პროექტის ორგანიზატორებისთვის. კონკურსის საკოორდინაციო ჯგუფი რა შთაბეჭდილებებით წავიდა? ანუ რა იყო შენიშვნები და რეკომენდაციები? ჩვენ ფაქტიურად ესეთი სამუშაო რეჟიმი გქონდა, შენიშვნები ფაქტიურად არ გქონდა. მე მინდა გითხრათ, ეხლა ცოტა ის იქნება რა ქვია, ცოტა მინდა რომ ჩვენი გუნდით შევაქო, იმიტომ რომ ჩვენ ძალიან დიდი ხანია ვმუშაობთ ამ პროექტზე უკვე და საკმაოდ ისეთი რთული პროექტია, იმიტომ რომ მსგავსი სირთულის პროექტები საქართველოში არც მახსენდება სატელევიზიო ასეთი ტრანსლაციებით და ასე შემდეგ. ფაქტიურად ჩვენ რამდენიმე მიღწევა გვაქვს, თქვათ იგივე მენეჯმენტის საკითხში, კოორდინაციაში ჩვენი მეთოდები გამოვიყენეთ და ეს ძალიან მოეწონათ ჩვენს კოლეგებს, იმიტომ რომ მაგალითად იგივე ბელორუსია მომავალ წელს ატარებს, ბელორუსიაში ჩატარდება ეს ღონისძიება და აქედან გამომდინარე მე მგონი უკვე სამჯერ იყვნენ ჩამოსულები ჩვენთან და გარკვეულ, ანუ ისიც არ არის, რომ ჩვენ რაღაც დარგებში უფრო მძლავრად ავართ, ვიდრე ვთქვათ გარკვეულ რაღაც ტექნიკურ სპეციალურ დარგებში. მე ვფიქრობ, რომ ძირითადი გამოწვევა მაინც არის ჩვენთვის ამინდი ამჟამად, იმიტომ რომ ძალიან ბევრი ტექნიკა გზაშია და ძალიან დიდი იმედი გვაქვს, რომ მაგალითად შტორმი არ იქნება შემდეგ 2-3 დღეში, იმიტომ რომ მინიმუმ კიდევ 12 ტრაილერს ველოდებით ქალაქში. წარმატებას გისურვებთ. ეს არის ჩვენი გამოწვევები და რაც შეეხება მადლობთ, დიდი მადლობა. მადლობთ. კარგი, წარმატებას გისურვებთ, წარმატებას. მე მგონია, რომ ხმის დილეი არის, ეხლა ყველანი ცოტა ხანი უნდა გავშვიდეთ, სერგი გააგზელეთ.
ხო მე მინდა უპირველეს ყოვლისა შეგახსენოთ რომ ეს არის პროექტი რომელიც შეკინ ჯორჯიას ფარგლებში ტარდება და აქედან გამომდინარე მისი ტურისტული მნიშვნელობა ძალიან ტურიზმის თვალსაზრისით ძალიან მნიშვნელოვანი ღონისძიება და მინდა შეგახსენოთ რომ 25-შიც არის ღონისძიება ანუ სპეციალური ღონისძიება იქნება ზუსტად იდენტური იმისა რაც გავა ეთერში 26-ში ამიტომ თუ შვილები გყავთ თუ გყავთ პატარა ბავშვები სახში აუცილებლად მობრძანდით და მინდა მოუწოდო მთელ საქართველოს განსაკუთრებით ყურადღებით ვიყოთ ის ბოლო ერთი კვირა, იმიტომ რომ ძალიან ბევრი უცხოელი ბავშვი იქნება ქვეყანაში და მე დარწმუნებული ვარ რომ ჩვენ სათანადოდ შევხვდებით ამბავს და მოულით და მოვეფერებთ აქ. მადლობა წარმატებებს გისურვებთ, წარმატებებს უსურვებთ ევროვიზიას საქართველოში და რა თქმა უნდა ყველა მონაწილეს, რომელიც დარწმუნებულია რომ განსაკუთრებით ემზადება უკვე ნოემბრის ბოლოს გასამართი შეჯიბრისათვის. სანამ უცხოელები საქართველოში გვესტუმრებიან, იქამდე ანალიტიკას წამყვანი და ავტორი ესტონეთში იმყოფებოდა და სხვათა შორის დღევანდელ ეთერში ძალიან საინტერესო კოლაჟიც მოგიმზადათ ესტონური ბიზნესების შესახებ. ესტონეთში ბევრი ქართული რესტორანი არ არის, თუმცა ერთ-ერთი შესახებ ელენე კვანჭილაშვილი საქმიანდილის მაყურებელს უზიარებს ინფორმაციას. სულ რაღაც 4 თუ 5 მოიძებნება მთელი ქვეყნის მასშტაბით, მაგრამ ყველას ყავს საკუთარი ერთგული კლიენტი, როგორც აღმოჩნდა. ჩვენმა კამერამ კი ტავერნა მიმინო გადაიღო. თამამად შეიძლება ითქვას, რომ ეს რესტორანი ჩრდილო-აღმოსავლეთ ესტონეთში ყველაზე პოპულარულია. ეს პოპულარობა კი ბიზნესზეც აისახება, რა თქმა უნდა. სულ რაღაც 5 წელი დასჭირდა ამ რესტორანს იმისათვის, რომ მიმინო მომგებიანი გამხდარიყო. ელენე კვანჭილაშვილმა და დადუ დვალმა ჩამოგვიტანეს საქმიანი დილისთვის მიმინოს ისტორია ესტონეთიდან. ეს ესტონეთის იდავირუს ოლქია, ეკონომიკურად ერთ-ერთი ყველაზე აქტიური და რუსეთ-ესტონეთის საზღვართან ყველაზე ახლოს. წლიდან წლამდე ამ ოლქს ბევრი დაინტერესებული პირი სტუმრობს. ექსკურსიით დაღლილები კი ტავერნა მიმინოს აკითხავენ. ეს ლანჩზე შესასვენებელი ყველაზე პოპულარული ადგილია, სადაც თითქმის ყველა საერთაშორისო დელეგაცია იყრის თავს. დღეს მიმინოს კერძებს აღმოსავლეთ პარტნიორობის ფარგლებში გამართული ბიზნეს ფორუმის მონაწილეები გასინჯავენ. დღეს მე მგონია ეს რო არ ყოფილიყო ეს უკვე გავსებული იქნებოდა და საღამოს უკვე ყველა დაბრუნილია ასე იყო თითქმის ეს 5 წლის განმავლობაში. მიმინოს მეპატრონე უკვე 40 წელია ესტონეთში ცხოვრობს და საქართველოს მხოლოდ მოკლე დროით სტუმრობს ხოლმე. თავის მშობლიურ ქუთაისში დაბრუნების რამდენიმე მცდელობა ჰქონდა, თუმცა ბიზნესის აწყობა ჩვენს ქვეყანაში გაუჭირდა და ისევ ესტონეთში დაბრუნდა. ავტოსერვისის წარმატებული ბიზნესის შემდეგ ესტონელ პარტნიორთან ერთად ეს ტავერნა გახსნა. ეს დაარსდა ძალიან შემთხვევით. მე და ჩემი მეგობარი ვიყავით თბილისში და ჩვენ მოგვეწონე ეს ყველაფერი, ხო და გადავწყვიტეთ მოდი ჩვენც გავაკეთოთ ესეთი რაღაცა და ძალიან პოპულარული აღმოჩნდა. რესტორნის გახსნა $300,000 დაჯდა. 5 წლის მუშაობის შემდეგ მიმინო მოგებაზეა გასული. ყველაზე დიდი მოთხოვა როგორც ყოველთვის არის ხაჭაპურზე, გინდა აქ იყოს, გინდა საქართველოში. ხინკალი არას თუ ისე რა მესამე ადგილზეა, წვადი ბადრიჟანის კარგად ჭამენ. ჩვენი ნიგზიანი ბადრიჟანის. ძირითადად ასე. ესტონური მოდელის მიხედვით რეინვესტირებული მოგება არ იბეგრება და ეს ბიზნესისთვის დიდი შევალათია. გადასახედები ჩვენ არცეც არ გვიყვარს, მაგრამ არ არის ისეთი აქანა გადასახდელი, რომ რაღაცას არ იყო შეუძლებელი გადაახდა. გადასახადები არ არის ერთადერთი კომპონენტი, რის მიხედვითაც ჩვენი რესპონდენტი ასკვნის, რომ ესტონეთში ბიზნესის წარმოება რთული არ არის. მისი შეფასებით, აქ საკუთრების უფლება დაცულია, ბიუროკრატიის დონე მისაღებია და გამართული ელექტრონული სისტემების საშუალებას იძლევა დროც დაიზოგოს და ფულიც. არავითარი პრობლემა არ არის. თუ კი ადამიანი მიყვების სწორგზას ვერ ხედავ ვერავითარ პრობლემას, რომ აქ რაღაცა შეუძლებელი იყოს. იმიტომ პოლიტიკა და ბიზნესი ძალიან, კი, რა თქმა უნდა, პოლიტიკა ყველა ჩვენ ცხოვრებაში არის, მაგრამ აქ დაშორებულია.
სავალუტო მიმოხილვის დროა დღეს ცოტა გვიან გვექნება სავალუტო მიმოხილვა ძალიან ცოტა ხანში მიხვდებით რატომაც მიმოიხილოთ უცხოური სავალუტო ბაზრები დოლარისთვის ხუთშაბათი ისეთივე პოზიტიური არ ყოფილა როგორც მიმდინარე კვირის დანარჩენი დღეები ძირითადი სავალუტო კალათის მიმართ ოდნავ დაბლა წამოვიდა მიუხედავად იმისა რომ შრომის ბაზრიდან რამდენიმე ანგარიშმა პოზიტიური ძვრები აჩვენა ამერიკის შრომის დეპარტამენტის თქმით უმუშევრობის შემწეობის მომთხოვნთა რიცხვი წინა კვირას 5000-ით დაეცა სხვა ანგარიშმა აჩვენა რომ არასასოფლო სამეურნეო პროდუქტიულობა წლიურად 3%-ით გაიზარდა რაც მნიშვნელოვნად აღემატება ეკონომისტების პროგნოზირებულ 2.4%-ს უშინდელ ანგარიშსაც შეგახსენებთ რომლის მიხედვით კერძო სექტორმა ოქტომბერში 235,000 ახალი სამუშაო ადგილი შექმნა ყველა ეს მონაცემი გამოვიდა იმ დროს როცა ბაზარი გარინდებულია და ფედერალური სარეზერვო ბანკის ახალი ხელმძღვანელის დასახელებას მოელის ტრამპის მიერ ტრამპმა რამდენიმე დღის წინ თქვა რომ 3 ნოემბერს დღეს დაასახელებდა საკუთარ ფავორიტს თუმცა მოარული ხმების თანახმად იგი ჯერომ პაუელი იქნება რომელიც საკუთარი რბილი მიდგომებით გამოირჩევა რაც ინვესტორებს დიდად არ აწყობთ რადგან რეფინანსირების განაკვეთში აქტიურ ჩარევასა და ცვლილებებს მოელიან თუმცა ამ დაძაბული მოლოდინის დროს დოლარს დიდად უკან არ დაუხევია ყურადღება უფრო გირვანქა სტერლინგის გაუფასურება მიიქცია გუშინ რომელიც ბოლო 3 კვირის უმცირეს მაჩვენებელზეა ამის გამომწვევი მიზეზი ინგლისის ეროვნული ბანკია რომელმაც მიუხედავად იმისა რომ რეფინანსირების განაკვეთი აწია განაცხადა რომ მომდევნო ზრდა სულაც არაა საჩქარო გირვანქა სტერლინგის ფასი პროცენტზე მეტი შემცირდა და დოლარსა და 30.9 ცენტს ოდნავ აჭარბებს ოდნავ გაიზარდა ევროს ფასი და დოლარი და 16.9 ცენტი ღირს იენი კვლავ მოსუსტებულია და 1 დოლარის ფასი 114 იენს აღემატება. კრიპტოვალუტებში დიდი ამბებია, დოლარმა პირველად გადალახა 7000 დოლარიანი რუბიკონი, დოლარმა რა იყო, ბიტკოინმა. რაც იმას ნიშნავს, რომ ბოლო 7 კვირაში მისი ფასი 2-ჯერ, ხოლო ბოლო წლის განმავლობაში რამეს 10-ჯერ გაიზარდა. მეხუთე კვარტალია ზედიზედ რაც ბიტკოინი იზრდება, ასეთი რამე 2012-13 წლის შემდეგ არ მომხდარა. ბიტკოინი ცდილობდა ამ დროს პირველად დაელაშქრა 100 დოლარიანი ნიშნული, როცა ეს 5 კვარტლის ზრდა ჰქონდა მიყოლებით. ახალი სარეკორდო სიმაღლე 7354 დოლარია, თუმცა ახლა ფასი 7200 დოლარია დაახლოებით. ახლა ბიტკოინის კაპიტალიზაცია 122 მილიარდ დოლარს აჭარბებს, ხოლო ყველა კრიპტოვალუტის აგრეგირებული ღირებულება 194 მილიარდ დოლარს მიუახლოვდა ჯამურად. ანუ ეს ბაზარი უფრო მაღალი ღირებულებისაა, ვიდრე Goldman Sachs-ისა და Morgan Stanley-ის ჯამური ღირებულება ერთად. ბიტკოინის ზრდით ვერ ეხაირა მისმა მთავარმა კონკურენტმა ეთერიუმმა გუშინ, რომლის ფასიც 289 დოლარამდე შემცირდა, სამაგიეროდ 15%-ით გაიზარდა ბიტკოინ ქეშის ფასი და ახლა იგი 585 დოლარი ღირს. დაეცა Ripple-ისა და Litecoin-ის ფასებიც, პირველის 19 ცენტამდე, ხოლო მეორესი 54 დოლარამდე. ანუ ისე გამოვიდა, რომ ბიტკოინის ზრდამ შეჭამა ყველა სხვა კრიპტოვალუტებში ინვესტირების სურვილი ყველა მივარდა ეთქო. შეგვიძლია ვთქვათ, რომ და პრინციპში მიხვდებოდა მაყურებელიც ის რაც შეთამ დაანონსა, რომ ამ ყველაფრის მიზეზი არის ეფრემ ურმაშვილის სტუმრობა საქმიანი დილაში და მასთან ერთად ძალიან ბევრ საინტერესო თემაზე ვისაუბრებთ. თუმცა იქამდე უნდა აღვნიშნო, რომ ბიტკოინი ჯანმრთელობას ზოგადად არ უჩივის, ეს ბოლო დღეებია შოთა სულ გვაწვის ინფორმაციას, რომ მისი ფასი იზრდება და იზრდება. საქმიანი დილის ამ ნაწილში კი ახალ მიკროორგანიზმებზე უნდა ვისაუბროთ, რომელიც ბლოკჩეინის სხეულს აპარაზიტებენ, ასე ვთქვათ. საქართველოში სულ უფრო და უფრო ხშირად ჩნდება ისეთი საიტები, რომლებიც მოქალაქეებს მცირე თანხის სანაცვლოდ პირდებიან დიდ მოგებას. მართალია კრიპტოვალუტების ცნობადობა ააშკარად მოიმატა, მაგრამ როგორც ჩანს არასაკმარისია იმისათვის, რომ მაქინაციურ აბლაბუდოში გახვევას ყველა გადაურჩეს. ყველასთვის მიმდიდველია ფულის შრომის გარეშე მიღების პერსპექტივა. ამიტომ ცუნებას როგორც ჩანს ბევრი ვერ უძლებს. ხშირ შემთხვევაში მოქალაქეები ფულს აბანდებენ და მოგების მიღებას ცდილობენ ზუსტად იმ ჰაიპებზე, რომლებიც მხოლოდ გარკვეული პერიოდით იქმნება და მერე მცირე დროში უქმდება. ამასობაში კი თქვენი ფულიც სქრება.
შედეგად კი ზარალდებიან ის ადამიანები, ვინც მსგავს საიტებზე კრიპტოვალუტის გამომუშავებას ბოლოს იწყებს. მოკლედ გარკვეულწილად პირამიდეს გავს ეს ყველაფერი. მოკლედ მასპინძლობთ ფინანსის ურმაშვილს და გივი ადეიშვილს საზოგადოებათა ბანკების ეკონომიკურ ანალიტიკოს მოგესალმებით. მადლობა იმის რომ ხართ ჩვენთან ერთად. და სანამ კრიპტოვალუტებზე გადავალ, მიხარია რომ მეც აქვარ სლოგანი. და ამ შემთხვევაში შენ საიდან გაიგეს ინფორმაცია? კი, მოგახსენებთ, ეს ძალიან მნიშვნელოვანი აქცია არის. მე აქვართან შეერთება, ეს არის აუტიზმის მქონე ბავშვების, ასე რომ ვთქვათ, სოლიდარობა და მათი, ასე რომ ვთქვათ, ჩვენს საზოგადოებაში სრულფასოვნად, ასე რომ ვთქვათ, მიღება და ასოცირება. თათია მელაშვილი არის ჩემი მეგობარი და თათია მელაშვილმა წამოიწყო ეს კამპანია და ანუ ამ იდეას მოკლედ თათიამ ხარს უჭერს უკვე როგორც ვიცი მე 2010 წლიდან მოყოლებული პირველი საზოგადოებრივი ცენტრის დაარსა თათიამ და აქედან გამომდინარე უფლება არ ქონდა ჩვენ არ შევერთებოდით ასეთი აქტიურები არიან ამ რეჟიმში აქციას და სოლიდარობას უცხადებთ და მოკლედ აქტიური მხარდამჭერები ვიქნებით ამ აქციის, რასაც ქვია მიაქვარ და აუტიზმის მქონე ყველა შეუძლია ამ აქციაში ჩართვა, ერთი პატარა სტიკერი შეძენით სხვადასხვა დიდ სუპერმარკეტებში. მადლობა ამ მხარდამჭერების გამოხატვისთვის საქმიანი დილის ეთერში და გადავიდეთ კრიპტოვალუტებზე. რეალურად მიუხედავად იმისა, რომ კრიპტოვალუტებთან დაკავშირებით ძალიან ბევრ პოზიტივს ვსაუბრობთ, აღმოჩნდა, რომ ფინანსური პირამიდების მსხვერპლი ხდებიან ადამიანები. ეს ნაკლებ ინფორმირებულობის ბრალია თუ როგორც ხდება ხოლმე, რომ მზარდი ბიზნესები წარმოქმნის ისეთ შესაძლებლობებს, როცა ვიღაცები ცდილობენ რომ იხეირონ რაღაცა პრობლემებით. მოდი ჯერ მაინც დავიწყებ ამ შემთხვევაში იმ საკითხით, რამდენად როგორ უნდა გავარკვიოთ, ვის უნდა ვენდოთ და ვის არ უნდა ვენდოთ. მაგას ვერ გავარკვიოთ. ამას მარტივად გავარკვიოთ. ძალიან დამოიმედებელი ყავს. არა, გავარკვიოთ ამას მარტივად. დამეთანხება ჩვენი მეგობარი იმასთან დაკავშირებით, რომ როცა ჩვენ მომხმარებელს, ანუ როცა მომხმარებელი იგებს, რო თქვა, იგივე Facebook რეკლამით, იგივე ზოგადად რეკლამით, ან რომელიმე მეგობრის გადმოცემით, რომ არსებობს რაღაც საიტი, სადაც შეგიძლია შენ მაინინგი გააკეთო და ესეთი ცნობილი ტერმინი არსებობს cloud mining-ი და ამ cloud mining-ის გარშემო არის რამდენიმე საიტი შექმნილი, ახლა შეგნებულად ამას არ ვასახელებ, თორე ეს საიტები სულ რამდენიმეა და ეს მომხმარებლები ზეძალებიან ამ საიტებს. ძალიან მარტივია, რომ ჩვენ ვნახოთ, რომ ამ საიტის შემქმნელები ვინ არიან, ანუ პერსონალიები ვინ თავაზობენ ამას, ხო? ძალიან მარტივია, რომ შევდივართ ამ საიტებზე, ვნახულობთ ვინ არიან, თქვა საკონტაქტო პირები არის მითითებული, ერთი ტელეფონის ნომერი არანაირი მისამართი მითითებული არ არის, არანაირი ანგარიშის ნომერი მითითებული არ არის და პლუს ამას კიდე ის სტრუქტურა რაც იქ წერია, რომ აი თქვენ ყიდულობთ cloud mining-ში რაღაც ადგილს, სადაც თქვენ მიიღებთ აქედან შემოსავალს. ანუ თვითონ მარტივადაც არ არის ახსნილი, ანუ რა პრინციპით მიიღებენ ესენი ფულს, პირობითად თუ ჩადებენ 1000 ლარს, ეს 1000 ლარით როგორ დაამაინინგებენ ამას, რა თვითღირებულება ექნება ამას და თქვა დაპირებულ რა თანხას მიიღებენ ესენი. თუმცა არის იდენტური საიტები, რომელიც პატიოსნად აკეთებენ cloud mining-ს და ამ ახალი ხილია ხო ახლა მაინინგიც cloud mining-იც და ძნელია სპეციფიკაში გაერკვა რომელია ესე ვთქვათ პატიოსანი cloud miner-ი და რომელი ძალიან მარტივია როცა ეს ადამიანები თუნდაც ის რომ თავიანთ ვებსაიტზე მალავენ ვინ არიან ესენი და რას აკეთებენ და თვითონ კომპანიის დასახელებაც არ აქვს მითითებული. ძალიან მარტივია რომ ესენი არიან ჩვეულებრივი აფერისტები კი აი ერთ-ერთ საიტს გეტყვით და ძალიან მარტივად შეიძლება ამ საიტის უკან ვნახოთ ვინ დგას და ვნახავთ რომ არავინ არ დგას. პლუს ამას რამდენიმე საიტი ამბობდა და მე ეს რეკლამა აიღეს რომ მათი პარტნიორი იყო ბიტფიური ჯგუფი და ეს არის აბსოლუტური სისულელე ჩვენ ამ ქვეყანაში მაინინგის კუთხით არავის პარტნიორი არ ვარ და მით უმეტეს რა თქმა უნდა ქართულ საიტებზე ვსაუბრობ. ანუ .gt დამთავრებულ cloud mining-ის საიტებზე რომელიც რამდენიმე ჩემმა მეგობარმა მითხრა დაახლოებით ერთი კვირის განმავლობაში რომ აი რაღაც 1000 ლარიანი შემოთავაზების მიხედვით ყოველ კვირას ჩაგვირიცხავენ 50 ლარს. პირდაპირ მინდა გამაცხადო, რომ ის, რასაც ჩვენ დღეს ქართული ბაზარი ეგრეთ წოდებული cloud mining-ის თავაზობს, მარტივად შეიძლება ვნახოთ, ეს არის, ასე ვთქვათ, რეალური თუ არეალური, ვნახოთ ვინ არიან პერსონალიები, ანუ საკონტაქტო ინფორმაციაში არის მხოლოდ მითითებული ტელეფონის ნომერი, არც კომპანიის ნომერი, ვერ მოძებნით ვერავის, ანუ ვთქვათ
ეს ადამიანები ვინ არიან? არც სახელები, არც გვარებია, მარტივად ესენი არიან ჩვეულებრივი თაღლითები, რომლებიც ცდილობენ გაუცნობიერება ადამიანებს შეთავაზონ ისეთი რაღაცის ყიდვა, რაც ისინი ფულს დახარჯავენ და ვერ დაიბრუნებენ ვერასოდეს. სხვათა შორის ერთხელ ან ორჯერ შეიძლება დაიბრუნოს. რა თქმა უნდა, ურიცხავენ ან 50 ლარს, ან 100 ლარს, ან 150 ლარს და მე ამით მთავრდება ეს ამბავი. ჩვენ პირამიდის თემა რიგივ ჩვენ ვისაუბრებთ ბევრჯერ, მათ შორის თქვენი ორგანიზაციის სხვა წარმომადგენლებთან ფინანსურ პირამიდებზე. ეს რაღაცა ახალი ფინანსური პირამიდის სტილი არის. თქვენ დარწმუნებული ვარ, რომ გაქვთ ინფორმაციები და ამაზე თქვენი პლატფორმაც ხშირად აქვეყნებდა ბოლო დროს ინფორმაციას. რა სქემა მუშაობს დღეს და რა რჩევას აძლევთ ადამიანებს, რომლებიც ასეთი კითხვით მოგმართავენ, ჩაერთონ თუ არა ასეთ თქვათ შემოთავაზებაში. ესეც პონცის სქემაა, ხო? მე რამდენადაც ხვდები თუ მეგობარს ეუნება. სქემა არ არის, იმიტომ რომ ინტეგრირებულია ბევრი ესე ვთქვათ მიმზიდველი ფაქტორი მასში. ზოგადად როდესაც ნებისმიერ თემა ხდება წარმატებული გარკვეული პერიოდის განმავლობაში, ცდილობენ რომ გარკვეული სუბიექტები მიებან ამ თემას და ხელი მოითმონ, ხო? პირველ რიგში როგორ უნდა გავარჩიოთ, რომელი არის ესე ვთქვათ პირამიდული, რომელი ნაკლებად რისკიანი, ამისათვის უნდა შევხედოთ შემოსავლიანობებს, რასაც გვპირდებიან რა. ეს არის ყველაზე კარგი ფაქტორი. თუ სიტყვაზე მაინინგის შემთხვევაში შემოსავლიანობა შეიძლება იყოს ყოველთვიური 3-დან 15%-მდე, აქ გარკვეული საიტები შეიძლება დღეში დაგპირდნენ 10% და ყოველთვი 100%-ს, ხო? ანუ რამოდენიმე სიგნალია, რომელსაც უნდა მიაქციო ესე ვთქვათ ყურადღება, რომელიც დამატებით ეჭვის საფუძველს უნდა ბადებდეს. არ შეიძლება რომ ფინანსურმა შუამავალმა შემოგთავაზოს იმაზე მეტი, ვიდრე შეიძლება თვითონ მოგება მიიღოს და ამ შემთხვევაში თუ ვიღაც თამაშობს მაინინგის შუამავლის როლს, ის იმაზე მეც ვერ გადაგიხდის, ვიდრე ის მაინინგი იძლევა, ხო? ანუ 3-დან 15% ეს თვეზე ალაპარაკი თუ წელიწადს? საშუალო თვეზე, სამ გააჩნია. იცით, ეს საკმაოდ რისკიანი სფეროა, ამიტომ მაღალ შემოსავლიანობას გვპირდება, შესაბამისად მე არ ვარ მოხრე პირადად რომ აგიტაცია მოხდეს აღნიშნული სფეროზე, იმიტომ რომ საკმაოდ რისკიანია და შესაძლოა გარკვეულმა სუბიექტებმა თუ ინვესტირებას მოახდენენ თავიდან თანხა დაკარგონ, მე ვერ ვიტყვირო ეს. როცა გაცნობიერებული არჩევანია, ზოგადად ახლა ეგეც საკითხი. როცა გაცნობიერებული არჩევანია, კი ბატონო, როცა გაცნობიერებული არჩევანია ფინანსური პირამიდა, კი ბატონო, ბევრი მომხმარებელმა იცის, რომ ფინანსურ პირამიდაში თანხას აბანდებს, მაგრამ ამბობს, რომ ეს პროცესი დიდხანს გაიწელება ამ პირამიდის, ესე ვთქვათ, დახურვის და ამ პერიოდში მოიგებს, ხო? ანუ პირამიდულ სქემაშიც ის, ვინც პირველად შეიტანს ფულს, ყველაზე მეტი კი ბატონო, ამიტომ დღეში თუ პირდება სიტყვაზე 10%-ს, ფიქრობ რომ 10 დღეზე მეც იმუშავებს და თავის ფულს მაინც ამოიღებს, ხო? ანუ არის გარკვეული ფაქტორები, რაზეც პირამიდული საიტები თვითონაც შეიძლება ამბობდნენ, რომ პირამიდულები არიან, მაგრამ მაინც იზიდავენ გარკვეული ტიპის მომხმარებლებს. რა პრაქტიკა გვაქვს დღეს? არსებობს მექანიზმი, რომელიც ასეთ მაქინაციაში მოხვედრილ ადამიანებს რაიმე გამოსავალს მოაძევრინებს და ეს ნიშნავს, რომ კარგავთ თავს. ზოგადად ჩვენი ორგანიზაცია ამზადებს კვლევას ფინანსურ პირამიდებთან დაკავშირებით და ვფიქრობთ, რომ აღნიშნული საქმიანობა უნდა იყოს რეგულირებული, თუნდაც იმ დონეზე, რომ მომხმარებელს მივაწოდოთ მაქსიმალური ინფორმაცია, მაგრამ ვინაიდან იგივე კრიპტოვალუტების სფერო არის საერთოდ დაურეგულირებული, მასში არის იგივე ლეგალიზების საკითხი ჯერჯერობით, რომელიც არ არის გადაწყვეტილი რა მიმართულებით წავა და ეხლა მიდის მსჯელობა, ამიტომ ჩვენ ვერ ვიტყვით, რომ აუცილებლად უნდა მოხდეს ამ სფეროს კრიმინალიზება, იგივე პირამიდული სქემის, იმიტომ რომ საკმაოდ რთულია გაარჩიო კრიმინალიზაცია, როგორ უნდა მიანიჭოს სიტყვაზე, რომელია პირამიდული სქემა და რომელს აქვს კარგი შედარებით კარგი ბიზნეს მოდელი და რომელია გადახდის უნარიანი. ამიტომ ამჟამად მუშაობთ ამ საკითხზე, თუმცა უნდა მოხდეს მომხმარებლის ინფორმირება, რა ესე ვთქვათ სიგნალები შეიძლება გამოსცეს პირამიდამ. ანუ სად შეიძლება მოგვატყუოს და მაქსიმალური ინფორმირებული უნდა იყოს მომხმარებელი, რომელიც თანხას აბანდებს და უნდა იცოდეს ის რისკები, რასაც თავის თავზე აიღებს. თუ ეს ეცოდინება მომხმარებელს, შემდეგ უკვე მეტად გაცნობიერებულად დააბანდებს და ნაკლებადაც იზარალებს. აი, რემიებდა წახა, რომ როცა კონკრეტული ვებგვერდის უკან არავინ არ დგას, ძალიან რთულია ალბათ საკუთარ თავზე აიღო ის რისკი, რომ საკუთარი თანხა გააწერო, მაგრამ როცა ბიტფრი ჯგუფის წარმომადგენელი ამ შემთხვევაში საქმიანი სტუდიაში ყავს, არ შემიძლია არ ვიკითხო იმ ბექგრაუნდ, რომელიც პრინციპში ამ კომპანიას აქვს, უკვე სხვა პლატფორმაზე ვართ გადასულები და რაღაცა სახელების და გვარების ძიებაზე მეტად შეგვიძლია წინ წავიდეთ. რა შემოსავლის მიღება არ შეძლებს საქართველოში თქვენთან? გეტყვით მეგობრებო, ის რაც დღეს ხდება ჩვენს ბაზარზე, რაც მე მოვისმინე ბოლო ერთი თვეა განსაკუთრებით გააქტიურდნენ ეს ეგრეთ წოდებული cloud minerები
ეს არის ჩემი აზრით საკმაოდ რთული რამ საქართველოში რომ cloud mining-იდან ფული იშოო, რატომ? დღეს რეალურად ბიტკოინი არის თავისი ფორმაციის, ასე რომ ვთქვათ, ერთ-ერთ ბოლო ეტაპზე, ბოლო ეტაპზე გულისხმობ რას, რომ დამაინერებული, ანუ სულ არის 21 მილიონი ცალი ბიტკოინი, ეს არის ლიმიტირებული. ამ 21 მილიონი ცალი ბიტკოინიდან დაახლოებით 16 მილიონი ნახევარი ცალი არის დამაინერებული. ანუ რაც უფრო ნაკლები ბიტკოინი რჩება, ანუ გამომუშვა უფრო რთული არის ბიტკოინის მოპოვება და უფრო რთული არის ნიშნავს იმას, რომ უფრო ძვირი ღირს ბიტკოინის მოპოვება. ანუ თუ ძვირი ღირს ბიტკოინის მოპოვება, მასში დაბანდებული თანხის ამოღების ალბათობაც ის რო თქვა, პირობითად თუ ადრე 2 წლის წინ ერთი ბიტკოინის, ასე რომ თქვა, ვირტუალურად რო ვიანგარიშოთ მოპოვებას ჭირდებოდა პირობითად $100, დღეს ამას უნდა დაახლოებით $3000-4000. შეიძლება უფრო მეტიც. გააჩნია თქვა რა ტექნოლოგიას იყენებდა რა ელექტროენერგიის დაფასი ამბობდა რომ ერთი ბიტკოინის მოპოვებას იმდენივე ენერგია ჭირდება, რამდენიც ნიუ-იორკში მთელი თვით სტანდარტული სახლის განათებას. ანუ განათებას რა ენერგეტიკულ მოთხოვნილებას საკმაოდ ძვირადღირებული სიამოვნებაა მაინინგი, ანუ მისი მოპოვება და ის რასაც ჩვენ თან დღეს ბაზარზე თავაზობენ, რომ მოდი შენ იყიდე ადგილი ამ მაინინგის მოპოვების მიმართულებით და აქედან იშოვე ფული, ეს არის არ ვიცი ალბათ 95% შემთხვევაში არის წმინდა ფინანსური პირამიდა, რაშიც ადამიანები იციან, რომ ეს მაინინგით ხდება ბიტკოინის მოპოვება და იმის იქით არა აქვთ ინფორმაცია, რომ ეს მაინინგი რა არის, ანუ cloud-იციან რა არის, რომ რაღაც ისეთი მომსახურებაა, თქვა ელექტრონული მომსახურება, სადაც შეიძლება მიიღოს არგებელი და ზოგადად cloud-ში მაინინგი ხდება. 95% შემთხვევებში რაც ჩვენ ანუ რაც მე ვნახე და რაც ჩემმა მეგობრებმა ნახეს არის ტიპიური ფინანსური პირამიდის სქემა და ეს რატო აღნიშნე რომ Facebook რეკლამები და პლუს ამას ვებსაიტებით ვერ ადგენენ ვინ არიან ესენი. ძალიან მარტივია ერთი ტელეფონის ნომრის გარდა საკონტაქტო ინფორმაციაში მითებული არაფერი არ აქვს, ხო? ის რაც თქვენ ბრძანეთ, ეგ ძალიან მნიშვნელოვანია რომ მომხმარებელს შესთავაზონ მათი რისკები სად იწყება და სად მთავრდება, ხო, რა არის მათი მაქსიმალური და მინიმალური მოგება, ხო, რაც პირდებიან. ეს არ ვიცი ახლა ამდაგვარი კარგად სტრუქტურიზებული შეთავაზება ვერ ვნახე მე ვერც ერთი ვებსაიტიდან რაც ვნახე, მაგრამ თუ ამდაგვარიც ექნებათ, იქაც საფიქრელია ღირს თუ არა იმ ფონზე, როცა ბიტკოინის მაინინგი ყველაზე გართულებულია და ყველაზე ძვირადღირებულია ამ ბიზნესში შესვლა თუ არ ღირს შესვლა. პლუს ამას ის რო თქვა გარისკო შენ და დღეს ამ ბიზნესში მაინინგიდან თუნდაც 10%-იანი ან 5%-იანი თვიური მოგებას დაელოდო, ანუ თვითონ ის რაც მე თქვენ გითხარით, ეს არის საკმაოდ ძვირადღირებული პროცესი. იქ სადაც ბევრი ფული იხარჯება, ბევრი ფულის გაცემის ადგილი აღარ რჩება, ეს ძალიან მარტივად ხსნი ეხლა მე და ის რო დღეს მაინინგით სთავაზობენ, თქვათ ბიტკოინიდან მოგების მიღებას, ეს არის საკმაოდ სარისკო, საკმაოდ რთული და ამ ბიზნესში რომ შეხვიდე, ის რაც ჩვენთან ხდება არის საკმაოდ ნეგატიური და ცალსახად მინდა უთხრა მე ჩვენ მსმენელს რომ მარტივია ვნახოთ ვინგან ამ Facebook რეკლამების და ამ ვებსაიტების უკრა ვნახავთ 95-99% შემთხვევაში რომ არავინ არ დგას საერთოდ ერთ ტელეფონის ნომერი მითითებული, მის სამართლიც კი არ არის მითითებული ოფისის. არათუ შეპესე იყოს ან თუ ან რაღაც ამდაგვარი ფორმატის ორგანიზაცია იყოს. ანუ ერთადერთი შანსი არის რომ მასშტაბის ეკონომიით, როცა დიდი რაღაცა ძალიან ბევრი ფულია დახარჯული, მასშტაბის ეკონომიით შეიძლება ან თუ პატარა კომპანია ფაქტობრივად ნულოვანია შანსი რომ რეალურად იქიდან ნულოვანია შანსი რომ საკუთარი ფული დაიბრუნო. კი, მეორე ამბავი ახლა ბიტკოინი გასაგებია რომ ლიმიტირებულია რაღაც პერიოდის მერე უკვე ფინალურ ასე ვთქვათ საფინიშო ხასთან არის ბოლო გარბენს აკეთებს, მაგრამ არის სხვა კრიპტოვალუტებიც და არსებობს ალბათ ესეთი შეთავაზებებიც ყოველ შემთხვევაში მე ამ პირამიდის შემოქმედი რო იყო არა მხოლოდ ბიტკოინის მაინინგს შევთავაზებდი. ამ შემთხვევებში რა ხდება, იმიტომ რომ ხო არის ბევრი პატარა კრიპტოვალუტა, რომელიც ხო დღეში 15% აი ბიტკოინ კეშმა ხო ჩვენა გუშინ დღეში 15%-იანის და 24 საათის განმავლობაში, ანუ არის ასობით პატარა ვალუტა, რა ვიცი, კეინი კოინიც კი ვნახე, კენი ვესტის სახე აქვს იმას კოინს და ეგეთი კოინია, რომელიც აგრეთვე ზრდასაჩვენებს. რა ხდება ამ შემთხვევაში, ანუ როგორ დავადგინოთ როგორ დაადგინოს მომხმარებელმა რასთან უხსა. შოთა ეს არის ტრეიდინგი რაც შენ ახსენე.
ტრეიდინგში ვერავინ ვაჭრობაში ვერავინ ვერ მოგცემს ვერავითარ გარანტიას. ის რომ შეიძლება რაღაც დღეს გქონდეს 10%-იანი შემოსავლიანობა არ არის იმის გარანტი რომ მეორე დღეს არ შეიძლება კრიპტო ჰედჯ ფანდი არსებობდეს რომელიც საუბარია გარანტიებზე. გარანტიებს ვერ მოგცემენ, გამორიცხულია. ისიც ტრეიდინგშიც რამდენად უნდა შევიდეს არაინფორმირებული მომხმარებელი მეორე საკითხია. ამას სჭირდება გარკვეული ბაზა, გარკვეული ესე ვთქვათ რესურსი და ასე შემდეგ, თუმცა აქ ჩვენ თუ უნდა გამოვყოთ მაინინგი ტრეიდინგისგან. ტრეიდინგი არის საკმაოდ მაღალ რისკიანი, თუნდაც და გარანტიებს ვერ ეთერიუმის მაინინგი ხო სხვანაირად შეიძლება, მაგალითად, ანუ სხვა პრინციპით ხდება რაღაც ჰეშ-კოდებით ხდება. ანუ შეიძლება სიტყვა სხვა რამე შესთავაზა, სხვა შეთავაზა საბაზისო შეთავაზება იყოს პირამიდისგან. და ესე ადვილად გაშიფრვადი არ იყოს, იმიტომ რომ არის სხვა პრინციპის მაინინგები, რომლებიც ესე მალე არ მთავრდება. შოთა მე ჩვენს მეგობარს ვეთანხმები იმაში, რომ არის ორი ძირითადი მიმართულება, ერთი არის მაინინგი და ერთი არის ტრეიდინგი, რაც შეეხება უშუალოდ ტრეიდინგზე მინდა ხაზი გაუსვა ჩვენთან ჩვენს ქვეყანაში არის სულ ალბათ ორი ლიცენზირებული ბროკერი, ვისაც შეუძლია გააკეთოს ტრეიდინგი ბიტკოინის და კიდე არის ერთი ასე ვთქვათ ვებსაიტი, სადაც შეიძლება ლეგალურად პირობითად ბიტკოინის ან სხვა ალტკოინების ყიდვა, ეს არის ზიმანი და ის პროცესი თვითონ როცა ურთიერთობთ კრიპტოვალუტას არის საკმაოდ რთული, საკმაოდ ძვირადღირებული და საკმაოდ რისკიანი. ანუ ეგ იგივეა თქვა პირობითად ჩვენ რო დღეს დავიწყოთ ტრეიდინგის ნაწილში ევრო ვიყიდოთ თუ დოლარი ვიყიდოთ თუ ფუნტი, ხო? ამაზე უფრო რისკიანია ის, ვიდრე ჩვენ თქვა ავიდეთ და ბეტინგი გავაკეთოთ, ანუ რომელიმე კრიპტოვალუტაზე. რაც შეეხება უშუალოდ მაინინგის ნაწილს, მე მაინც ძირითად პრინციპს მინდა მივაქციო ყურადღება, ის ხალხი, ვინც თავაზობს ამ ბიტკოინის ან ეთერიუმის მაინინგს, ძალიან მარტივია, ხო? მათ ვინ არიან უნდა თქვან, რა გამოცდილება აქვთ უნდა თქვან, რა კომპანია აქვთ უნდა თქვან და რა კაპიტალი აქვთ უნდა თქვან. ეს არის მინიმალური მოთხოვნები, როცა ადამიანი მიდიხარ სადმე და აკეთებს საკუთარი ფულის დაბანდებას. თუ შენ არაფერი არ იცი და მარტო არის ესეთი ლამაზი რეკლამა დავარცხნილი, რომ შენ რომ მოხვალ ხვალე მიიღებ თვეში 15% ჩავთვალოთ, რომ ეს არის ჩვეულებრივი პირამიდა, არაფრით არ განსხვავდება იმისგან, რაც ზოგადად ამ ქვეყანაში ბაზარზე იყო, მიდიოდი და გეუბნეოდი, რომ თვეში მიიღებდი შენ 10%-იან დაპირებულ, ასე რომ ვთქვათ, შემოსავალ და საბოლოო ჯამში მე ეს ადამიანები ბჭყალებში გადაგდებულები რჩებოდნენ და ატარებდნენ მიტინგებს და ატარებენ კიდევაც ამ მიტინგებზე, ითხოვენ მთავრობისგან მე ფულის დაბანდებას. ეს არის ჩვეულებრივი თაღლითები არიან ესენი, რომლებიც ცდილობენ გაუცნობიერებელი და მონდომებული ბჭყალებში მომხმარებლის გამოყენებას მათ სასარგებლო კონკრეტული პერიოდით. ძალიან მარტივია, თუ ვებსაიტზე არ არის მითითებული, ვინ არიან ესენი, რა კომპანია აქვს, რა გამოცდილება აქვთ და რა არის მათი ძირითადი, ასე რომ ვთქვათ, შეთავაზების პრინციპი, რაც ახსენა ჩვენმა მეგობარმა, ამის გარეშე ხო ჩავთვალოთ, რომ ტიპიური პირამიდის მონაწილე ხდებით და ის რო თქვა მე ფულს დაკარგავთ, გაბრაზებული უნდა იყოთ მხოლოდ საკუთარ თავზე და არა იმაზე თუ თქვა ეს ან ვისგან გაიგეთ, ან ვისი შემოთავაზება იყო ეს. კიდე ერთი მომენტი, ანუ საქართველოში არ ვიცი რამდენად გავრცელებული, მგონი იმდენად არა, მაგრამ უცხოურ ბაზრებზე, რომ ასე ვთქვათ, კრიპტო ბაზრებზე ძალიან უკვე ახლობელი თემა გახდა ICO, ეგრეთ წოდებული კოინების პირველადი შეთავაზება საქართველოში. ჯერ პრინციპში მე არ შემხვედრია, თორე შეიძლება არსებობს კიდეც და აი იქაც ეგ პრობლემაა, ანუ 40 გვერდიანი white paper-ები ეგრეთ წოდებული, რომელიც აღწერს სერვის, თავაზობს ინვესტირებას ადამიანებს და პატარა სტარტაპებია რეალურად და ძალიან ძნელი გასარჩევია ახლა რასთან გვაქვს საქმე პირამიდასთან თუ პატიოსანი, ასე ვთქვათ, ანტრეპრენიორები არიან, ხო? ძალიან პატარა სტარტაპები აკეთებენ ძალიან დიდ fundraising-ს, რაღაც 10 მილიონის fundraising-ს მართლა აკეთებენ, რაღაც 20 გვერდიანი white paper-ებით, ხო? და რეალურად აბრუნებენ ამ რაც ჩადო ინვესტიცია, უბრუნებენ მომხმარებელს. აი აქ უკვე ძალიან გართულდება ნამდვილის და ადგილი თქვენაც მოყევით, ეს არის ზოგადი საერთაშორისო პრაქტიკა და ის ბაზარი და ის მოცემულობა, რაც არსებობს დღეს მსოფლიოში, ხო? თქვენ მოყევით ტიპიური ეს ამბავი და სწორი ამბავია ეს. პირობითად 100 ICO-დან, ანუ ამ ასე რომ ვთქვათ, შეთავაზებიდან შეიძლება გაამართოს 200. ხო,
ეს არის ასე ვთქვათ პრაქტიკა, რაც ჩვენ გვაქვს და პირობითად ამ პრაქტიკის დადებითი ან უარყოფითი მხარეები აისახება იმ ქვეყნების მიერ, სადაც ეს ხდება პირობითად ჩინეთ მაგრძალა ანდაგვარი ICO-ები და თქვა რომ მოკლედ ჩვენ არ ვართ მზად სახელმწიფო რომ ასეთი პირველადი შეთავაზებით ეს ბიზნესი განმავითაროთ. ხო, არის თქვა ევროპის ქვეყნები, რომლებიც ამას არ კრძალავს, მაგრამ აქაც იგივეზეა საუბარი. როცა საუბარია საქართველოზე და საქართველოში ICO მე რაც მახსენდება და რაც ვიცი, ეს არის golden fleece, ეს არის ჩვეულებრივად სტრუქტურიზებული ნორმალური ბიზნესი, სადაც შენ იცი რომ მიდიხარ სადებ შენ ფულს, თქვათ რა აგრეგირებულ ასე რომ თქვათ ფინანსურ ინსტრუმენტს ყიდულობ, ამ აგრეგირებული ფინანსური ინსტრუმენტის უკან რა კრიპტოვალუტებია და თუ ხარ გაცნობიერებული, მიხვდები რომ ეს თქვათ რამდენად მომგებიანი შეიძლება იყოს შენთვის. ეს არის ის კლასიკური მაგალითი, რომელზეც შეიძლება შენ მიხვიდე და გააკეთო ბიზნესი. ოღონდ ამ ქართული ვალუტის, კრიპტოვალუტის გარდა, ხო, ქროტკისის გარდა, მე ვერ ვნახე ვერავის შეთავაზება დღეს ჩვენს, ასე რომ ვთქვათ, ინტერნეტ სფეროში, სადაც არის ის კლასიკური ტერმინოლოგია გამოყენებული და ის კლასიკური პრინციპები გამოყენებული, რაზეც შეიძლება შენ როგორც მომხმარებელი მათ ენდო, ხო? როცა პერსონიფიცირება არ ხდება ვინ არიან ამის უკან, ხო? არ ხდება იგივე რაღაც ელემენტარული საკონტაქტო ინფორმაციის ნახვაც კი, რომ შემდეგ ამ ადამიანებს ეკონტაქტო, ეს დამერწმუნეთ ცალსახად არის ის, რაშიც თავი არ უნდა შეყოს არც ერთმა გაუცნობიერებელმა მომხმარებელმა იმ მოტივით და იმ იმედით, რომ ხვალე რა თქმა უნდა ან 10%-ს შორის ან 15%-ს დამერწმუნეთ ხვალე ვერ იშოვიან ვერც 1%-ს. საპენსიო რეფორმაზე, რომელთან დაკავშირებითაც საზოგადოებრივ ბანკებმა გააკეთა კალკულატორი. ამ თემაზე აუცილებლად გავაგრძელებთ საუბარს, მაგრამ მინდა გივის კითხვა ამ კალკულატორის შედეგები ძალიან მარტივი კალკულატორი იყო. ამ შემთხვევაში ეს 5% საერთოდ მოიტანეთ ვერ გავიგე მოგრების ნაწილი, მაგრამ მაინც რა შედეგებს იღებს და რას დაფუძნებით გააკეთეთ? კი ბატონო, ძალიან მარტივი კალკულატორი გავაკეთეთ. არ ველოდით რომ მომხმარებელს მხრიდან ესეთი მოთხოვნა იყო და ალბათ კარგ დავქნით, შედარებით პლატფორმაზე. Excel-ის ფაილის იქეთ. კი ბატონო, Excel-ის ფაილის იქეთ. უბრალოდ მართლა არ ველოდებოდით ეს Facebook-ით გავავრცელეთ. რაც შეეხება რატომ იყო 5%, მოგეხსენებათ რომ მიზნობრივი ინფლაციის მაჩვენებელი 2018 წლიდან არის 3%. ეს 5% არ არის რა თქმა უნდა რაღაც ფიქსირებული და ასე შემდეგ, მაგრამ ჩვენ უშვებთ, რომ ყოველ წელს შემოსავლიანობა იგივე საპენსიო რეფორმის უნდა იყოს მინიმუმ ინფლაციის მიმდინარე მაჩვენებელს დამატებული გარკვეული 2-დან სიტყვაზე 5%-მდე, ხო? მაგრამ გააჩნია სად მოახდენ აღნიშნული ფინანსური რესურსების დაბადებას, ეს იქნება სახაზინო ობლიგაციები, იქნება რომელიმე კომერციული ბანკის გამოშვებული ფასიანი ქაღალდი თუ რომელიმე სიტყვაზე corporate-ის, ანუ შეპეს ეგრეთ სააქციო საზოგადოების გამოშვებული ფასიანი ქაღალდი და იმ რისკის მიხედვით, რომელსაც ის გთავაზობს, შენ დიფერენცირებას მოახდენ იმ საპროცენტო სარგებლის. ჩვენ მარტივად ავიღეთ 5% და ეს საწყის ეტაპზეა, რომელიც რა თქმა უნდა იცვლება და შეგიძლია შენ თვითონ მიუთითო რამდენი იქნება, ასევე იქ იცვლება რა ხელფასის რამოცულობა გაქვს სიტყვაზე, რა ვადაზე ხდება განკარგვა და რა ვადაზე აგროვებ. ფიქრობ, რომ საინტერესო იქნება ვებ პლატფორმაზე გარდაქმნა, ვინაიდან მის გამოყენების დროს ეხლა გარკვეულწილად შეგვექმნა შეფერხება, როდესაც ბევრი მომხმარებელი იქნებს. აი 10.9%-ს თავაზობს ზოგი ქართული ბანკი ლარშე თუ დეპოზიტს გავაკეთებთ წლიურად. რატო უნდა მოიწონოს? მოდი ეს კითხვაც დავსვათ. ხო საპენსიო რეფორმაზე არ ყოფილა საუბარი პრინციპში ამ ეთერში. აუცილებლად ვისაუბრებთ. 10.9%-ს რო გთავაზობენ, ინფლაცია არის 6%. ინფლაცია თუ იქნება მომდევნო წლებში მიზნობრივთან ახლოს 10.9%-ს ვეღარ შემოგთავაზებენ და იქ იქნება ინფლაციას პლუს გარკვეული საკომისიო. შემდეგ კომერციული ბანკს რაც შეეხება ეხა საპენსიო რეფორმა ჩემი აზრით უფრო გამიზნულია კაპიტალის ბაზრის განვითარებისთვის და გრძელვადიან პერიოდში ანუ მოსახლეობას იძულებას უკეთებ რომ დანაზოგი გააკეთო ჩვენთან არის დანაზოგების საკმაოდ დაბალი დონე რაც იწევს რომ შემდეგ ფინანსური რესურსებზე ხელმისაწვდომობა ბიზნეს არ აქვს სიტყვაზე უწევს მაღალ პროცენტში მოიზიდოს ფინანსური რესურსი და შემდეგ იმ ბიზნეს იდეას რომელიც შეიძლება იყოს 10-15%-იანი შემოსავლიანობის არ ახორციელებს ანუ ეს არის კაპიტალის ბაზრის განსავითარებლად მოდი ასე ვთქვათ მოსახლეობის იძულება რომელიც შეიძლება არ ფიქრობდეს რომ 15 წლის მერე დაჭირდება პენსია და ყველა რა თქმა უნდა განწყობილი ვარ ოპტიმისტურად რომ შეიძლება ამ პენსია საერთოდ არ დამჭირდეს გარკვეულ დროის ესე არ არის და ისე ეს მოსახლეობა შემდეგ რო არ დააწვეს ბიუჯეტს თვითონ საპენსიო რეფორმაზე აუცილებლად ვისაუბრებთ და კიდევ ერთხელ შეიძლება ანუ ერთ შეიძლება ვიტყვი
უშუალოდ საპენსიო რეფორმა ჩემი აზრით არის ძალიან მნიშვნელოვანი რეფორმა, რომელიც ქართულ ეკონომიკას მისცემს საშუალებას, რომ ქვეყანაში გაჩნდეს გრძელი ფული. ესა ძალიან მნიშვნელოვანი. ის რაც ჩვენმა მთავრობამ გააკეთა გასულ წელს, რომ გაუქმა მოგების გადასახადით გაუქმებით ჩვენს ეკონომიკას მიეცა საშუალება რეინვესტირების, ანუ რაღაც დანაზოგის არა საქმის, არამედ ბიზნესში ჩაბრუნების. საპენსიო რეფორმა ჩვენს ეკონომიკას მისცემს დამატებით იაფ რესურსს, იმაზე იაფს, ვიდრე დღეს ბაზარზეა, ვიდრე დღეს ბანკებს აქვს, ვიდრე დღეს ვინმე შეიძლება ჩვენს ქვეყანას გარედან ასოს ხოლმე მიცეს. ეს არის ის რესურსი, რასაც ჩვენ დავზოგავთ, ჩვენ ვართ ხარჯველი ეკონომიკა, ჩვენ ვართ ხარჯველი, ასე ვთქვათ, მომხმარებელი და ხარჯველი მოსახლეობა. ჩვენ გვაქვს შანსი აი ამ რეფორმის გატარების შემდეგ გავხდეთ დამზოგველი, დავზოგოთ, შევინახოთ და ამ დაზოგილით, ამ იაფი ფულით განვავითაროთ თუნდაც საფინანსო ბაზარი, თუნდაც კაპიტალის ბაზარი და თუნდაც ის რომ ჩვენს ეკონომიკას ფუფუნება გქონდეს იმის, გარდა რეინვესტირების მიმართულების, გაჩნდეს იაფი ფული და ამ იაფი ფულით განახორციელოს მნიშვნელოვანი რამ, ის რაც არის მომავლის ეკონომიკის შენება. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი რეფორმა, რომელიც მე ვფიქრობ, რომ ის რაც დაგეგმილია თუ ამდაგვარად წავა, იქნება ძალიან მნიშვნელოვანი. მე პირობას ვიღებ, რომ გარდა კრიპტოვალუტების და მაშინ რაც მithumetes საკანონმდებლო ორგანოში ამ კანონპროექტის განხილვა დაიწყება, ჩვენ აუცილებლად ვისაუბრებთ კიდევ. დიდი მადლობა დღევანდელ ეთერში სტუმრობისათვის. ეფრემ ურუმაშვილს ფინანსის თმას პრინციპით საქმიანობაში და მასთან ერთად გივი ადეიშვილს საზოგადოება და ბანკების ეკონომიკურ ანალიტიკოსს და ველოდებით უკვე კალკულატორის ჩაშენებულ პლატფორმაზე. ჩვენ რამდენიმე წუთში რეკლამის შემდეგ დაგიბრუნდებით. და საქმიანი დილის მიწურულს ქართული ბრენდი უნდა წარმოგიდგინოთ, რომელიც მსოფლიოს 7 ქვეყანაში იყიდება და ბიზნესი, რომლის წლიური ბრუნვაც 1,200,000 აღწევს. ასეთია გეფერინის ანგარიში ამ დროისთვის, თუმცა აკაჩერებას არაპირებენ და წინ კიდევ უფრო დიდი გეგმებით და გამოწვევებით იყურებიან გზა წარმატებამდე და იდეები, რომლებმაც ბრენდი ბაზარზე უკონკურენტოდ აქციეს. დეტალები კი მარიამ ადამიანის სიუჟეტში ვნახოთ. თუკი Amazon-ზე გეფერინის ბრენდის ჩანთას ნახავთ გამოწერაში და ლოდინში დრო არ დაკარგოთ, რადგან ბრენდი ქართულია და მისი სახელიც კი ქართული გვარიდან, გეფერიძეებიდან მომდინარეობს. დიზაინერი 12 მკერავი 22 დანადგარი და 50,000-ზე მეტი გაყიდული ჩანთა. ასეთია ქართული ბრენდის გეფერინის ანგარიში, რომელიც თითოეულ მოდელს სამფერში და ლიმიტირებული რაოდენობით კერავს. საბანკო სექტორში, მათ შორის TBC ბანკში 10 წლიანი მუშაობის შემდეგ ილია გეფერიძემ საკუთარი საქმის წამოწყება გადაწყვიტა და საქმის მასშტაბების გასაზრდელად სწორედ TBC-ს ორგანიზებულ ბიზნეს დაჯილდოებაში ჩაება და ფინალურ ეტაპზეც გადავიდა. დასაწყისში ჩანთების შეკრვის პრინციპსა და საწარმოს მუშაობას გაეცნო თურქეთში, მასალაც ამავე ქვეყანაში შეარჩია, თუმცა მთავარი ბარიერი მაინც ჩანთის შექმნის პროცესში გამოცდილი მუშახელის პოვნა აღმოჩნდა. ჩვენი წარმატება განაპირობა ძალიან ბევრმა ფაქტორმა, მაგრამ აქედან გამოვყოფდი გუნდური მუშაობის პრინციპს. ჩვენ როდესაც დავიწყეთ წარმოება და გადავწყვიტეთ, რომ ჩვენი ბრენდის ქვეშ უნდა შევექმნა პროდუქტი, ჩვენ კარგად გავანალიზეთ, რამხელა სხვაობა არის ბრენდსა და პროდუქტ შორის. დამეთანხმებით ალბათ, რომ ბრენდი უფრო მეტია ვიდრე პროდუქტი და ზუსტად ეს მეტი უნდა შევექმნა ჩვენ. ეს მეტი იყო ჩვენი განსხვავებული დიზაინი, მაღალი ხარისხი, თანამშრომლების უფრო მეტი შრომა ვიდრე სტანდარტი მოითხოვს. შესაბამისად, ჩვენ თანამშრომლებს აყვანისთანავე ავხსენით, რომ ჩვენი მიზანი არის ეს, ჩვენ გსურს ამის მიღწევა და თუ ჩვენ ერთად არ დავდგებით და გუნდური პრინციპით არ ვიმუშავებთ, ჩვენ ამ წარმატებას ვერ მივახცევთ. რა თქმა უნდა, რთული იყო ამ გუნდის შექმნა, მაგრამ დღეს ჩვენ შევქმნით ესეთი გუნდი, ჩვენ გვაქვს ერთი მიზანი.
პროდუქციაზე ღირებულება მოთხოვნის პარალელურად იზრდებოდა, გაფართოვდა წარმოებაც და ჩანთების გარდა ბაზარზე საფულეები, ქამრები და სხვადასხვა აქსესუარებიც ჩაეშვა. საბოლოოდ კი ბრენდმა საკუთარი იმიჯი ჩამოიყალიბა და მომხმარებლებს რადიკალურად განსხვავებული, ინდივიდუალურ სტილზე მორგებული ტრენდული ნივთები შესთავაზა, რომელთა შესაქმნელადაც ხშირად ინსპირაციად გეომეტრიული ფორმები გამოიყენება. გარდა ამისა, გეფერინმა პირველად საქართველოში თავის პროდუქციაზე ხარისხის გარანტია დააწესა. ამ სტრატეგიამ კი ბრენდს განვითარების საშუალება მისცა, რადგან დაშვებულ შეცდომებს ხედავდნენ და ასწორებდნენ. ჩვენი ძირითადი მიზანი არის, რომ გეფერინმა მსოფლიო ბაზარზე დაიმკვიდროს ადგილი. რაც შეეხება უახლოეს გეგმებს, უახლოესი გეგმები არის, რომ 2018-ში განმავითაროთ მამაკაცის ხაზი, რომელზეც ძალიან დიდი მოთხოვნა არის, ასევე სურს საფულების ხაზის განვითარება და 2018-ში ასევე გეგმავთ დასაცმლის ხაზის დაწყებას, წარმოების დაწყებას და ფეხსაცმელების წარმოების დაწყებას. და ყველაზე მნიშვნელოვანია, იქაც იგივე კონცეფცია იქნება ბრენდ შენარჩუნებული, იქნება განსხვავებული დიზაინი და იქნება ხელმისაწვდომი ფასი. სწორი ბიზნეს სტრატეგიის მეშვეობით $12,000 დაწყებული ბიზნესის წლიური ბრუნვა დღეს $1,200,000-ია. ოჯახური საქმეც გაფართოვდა და მომსახურე პერსონალიც გაიზარდა. ხოლო თავად პროდუქცია საქართველოს გარდა კიდევ 7 ქვეყანაში იყიდება. შედათ მოიძებნება საქართველოში ქალი ან მსოფლიოს მასშტაბით რამდენიმე ქვეყანაში, ვისაც გეფერინის შესახებ არაფერი სმენია. თუმცა დარწმუნებული ვარ, რომ ის დეტალები, რომელსაც ახლა მოვისმენთ, ბევრი ჩვენი მაყურებლისთვის და არა მხოლოდ უცნობი იქნება. ილია გეფერიძის გეფერინის დამფუძნებელს მასპინძლობთ. ის იქნება დღევანდელი წარმატების გამზიარებელი საქმიანი დილის მიწურულს და მას შოთა უმასპინძლებს. მოგესალმებით კიდევ ერთხელ. გეფერინი იტალიური ჟღერადობით მარკეტინგული ხრიკი იყო ერთგვარი, გეფერიძედან ნაწარმოები, რომ იტალიური ჟღერადობა ქონდა და ესეთი საბეჭდილება მრჩება. ტანსაცმლის აქსესუარების და ჩანთების შემთხვევაში მგონი კარგი გათვლა არის. კი, რაღაც მარცვალი იყო, ჩვენ როდესაც ვფიქრობდით სახელზე, პირველი მნიშვნელოვანი ფაქტორი რაც იყო, ის აუცილებლად უნდა ყოფილიყო ემოციურად დაკავშირებული ჩვენ გვართან. ასევე გვინდოდა სახელი ყოფილიყო საერთაშორისო. შესაბამისად, სამთვიანი ფიქრის შემდეგ შევჯერდით გეფერინზე და მინდა აღვნიშნო, რომ ჩვენი ევროპელი პარტნიორების ხაზგასმის აღნიშვნა, რომ ჩვენი სახელი არის საკმაოდ მომგებიანი და ის ადვილად იმკვიდრებს ბაზარზე ადგილს. რატომ გადაწყვიტეთ ზოგადად ჩანთების წარმოება დაგეწყოთ? რა კომპეტენციას ფლობდით მანამდე ამ საქმეში? არ ვიყავი საერთოდ გაცნობიერებული ჩანთების სფეროში. მე და ჩემი მეუღლეს ჰქონდა სრული რაღაც გავიკეთებინა ჩვენი საკუთარი ბიზნესი და ეს პროდუქტი აუცილებლად უნდა ყოფილიყო განსხვავებული ქართული ბაზარისთვის ახალი. არ გვინდოდა რომელიმე ბრენდისგან დავეკოპირებინა რაღაც პროდუქტი. შესაბამისად დავიწყეთ ბაზრის მოკვლევა. როდესაც ბაზარი მოვიკვლიეთ, აღმოჩნდა, რომ საფეიქრო ნაწარმში ქალი ჩანთები მასიურად და ბრენდირებულად არ იწარმოებოდა. შესაბამისად შევუდექით თქვენ ქართულ წარმოებაზე საუბრობთ ახლა თუ უკვე განეხილავდით რომ იმპორტირებულ პროდუქციასთან ქართული წარმოება გვინდოდა ეს ყოფილიყო, ანუ ეს აუცილებლად ყოფილიყო made in Georgia. შესაბამისად, როდესაც აღმოაჩინეთ რომ ჩანთები მასიურად და ბრენდირებულად არ იწარმოებოდა საქართველოში, გადავწყვიტეთ რომ ამ საქმისთვის მოვეკიდებინა ხელი. ძალიან რთული აღმოჩნდა ზოგადად პროცესი, გამოცდილი მუშახელის მოძიება, მაგრამ საბედნიეროდ აღმოვაჩინეთ ისეთი პიროვნება, რომელზეც შემდეგ გავაწყვეტ საქმე და დღეს მყავს ისეთი გუნდი, რომელიც ორიენტირებულია მუდმივად ზდაზე, ორიენტირებულია წინსვლაზე და ორიენტირებულია წარმატებაზე. რაფხელა ეს გუნდი და თვითონ ამ გუნდის სტრუქტურა რომ მოგვითხროთ, თქვენ თვითონ არ ბრძანდებით დიზაინერი, ანუ საჭიროა ეს მხატვრული ნაწილის მომგვარებელი, თქვენ ამ მეორეს ხრო მენეჯერი ბრძანდებით. სტრუქტურა რომ მოგვითხროთ, ანუ ესკიზებს ვინ ქმნის, რამდენი ადამიანი ქმნიან, მერე რამდენი ადამიანი მუშაობს, რომ ეს ესკიზი რეალობად აქციოს. უყავს ორი დიზაინერი, რომელიც ქმნის მოდელებს, ესკიზებს, ყავს საწარმოში უშუალოდ დასაქმებული ყავს 25 ადამიანი, ჯამში გეფერინის დასაქმებულია 52 ადამიანი. ესკიზის შექმნის შემდეგ მას კონსტრუქტორი აკეთებს, როდესაც დამტკიცდება ეს მოდელი, შემდეგ უკვე ეშვება წარმოებაში. აი პროცედურა ესე არის მარტივად როგორც არის. როგორ მოხდა პირველად ბაზარზე შემოსვლა, ანუ დისტრიბუციის რა არხებით ისარგებლეთ? სოციალური ქსელის საშუალებით შევედით ბაზარზე, თავიდანვე ჩვენმა ბრენდმა ჩამოაყალიბა თავისი კონცეფცია. ანუ ონლაინ გაყიდვებზე იყავით? დიახ, ონლაინ გაყიდვებზე ვიყავით. თავიდანვე განსაზღვრული ჰქონდა ჩვენ რომ ფასი უნდა ყოფილიყო აუცილებლად ხელმისაწვდომი, ასევე განსაზღვრული ჰქონდა ჩვენი სეგმენტი თუ ვიზზე უნდა გავსულიყავით და შესაბამისად მოიპოვეთ ადვილად ჩვენი მომხმარებლები. აი რა დემოგრაფიის ადამიანები იყვნენ
segment თქვენი ხსენებული segment-ი? ჩვენი მომხმარებელი არის 18-დან 45 წლამდე, რომელიც არის მუდმივად ახალისძიებაში, რომელსაც არ სურს ესეთი და იგივე დაკოპირებული პროდუქცია და ის ეძებს რაღაც ახალს. ზოგადად ჩვენი პროდუქტი რატომაც არის ესეთი მოთხოვნადი და ეს არის განსხვავებული პროდუქტი, რასაც ჩვენ რთულ კონსტრუქციას ქმნით, ეს არის ძალიან ძვირადღირებული. შესაბამისად ჩვენ ამ ძვირადღირებულ თავაზობთ ხელმისაწვდომ ფასად. და მთავარი ღირებულება ჩვენი რაც არის, ეს არის ლიმიტირებული მოდელი. ჩვენი გამოშვებული მოდელების 80% არის ლიმიტირებული. ანუ ჩვენ მომხმარებელს ჩვენი პროდუქტის განსაკუთრებულს. ანუ რამდენია საწარმოო მოცულობა რა არის სიტყვაზე ერთი მოდელის რამდენი ასლი იქმნება? გაჩნია მოდელს, შეგვიქმნია ერთი მოდელი მხოლოდ 3 ცალი, ერთით შექმნილა, 5 ცალით შექმნილა, მაგრამ გვაქვს რაღაცა რამოდენიმე მოდელი ისეთი, რომელიც მუდმივად ბრუნავს ჩვენ მაღაზიებში. ანუ ეს გათვლა არის, ასე ვთქვათ, ამაზე არის ბიზნესი აწყობილი, რომ ორიგინალური იყოს ყველაფერი, რასაც ყიდულობ. რა არის ბრენდი? ბრენდი არის დამატებითი ღირებულება, რომელიც უნდა შექმნას კომპანიამ და ზუსტად ეს ამას თავაზობთ ჩვენ მომხმარებელს, აი ამ დამატებით ღირებულებას, რომ ისინი თუ შეიძენენ ჩვენ პროდუქტს, ისინი იქნებიან განსხვავებულები, ისინი შეიძენენ ხარისხიან პროდუქციას. თქვენც აღნიშნეთ, რომ გეფერიმმა პირველმა დააწესა ხარისზე გარანტია და რატომაც არა, ხარისზე უნდა ქონდეს მომხმარებელს გარანტია. მე მქონია მაგალითად შემთხვევა, როცა შემიძენია ნივთი და ერთ კვირაში დაზიანებულა და ძალიან ცუდი განცდა მქონია იმ ბრენდის მიმართ. შესაბამისად, როდესაც ჩვენ გვიბრუნებს მომხმარებელი პროდუქციას, მას არ უკარგავთ ამ მომხმარებელს, ეს ეხმარება წარმოებასაც, ვიზდებით, ვითარდებით და იქნება სრულყოფილი პროდუქტი. ექსპორტის ნაწილზე გადავიდეთ, ანუ რამდენიმე ქვეყანასთან უკვე გაქვთ ხო კონტაქტი, თქვენი ბრენდი რამდენიმე ქვეყანაში გადის, როგორ მოხდა ეს? ანუ თავდაპირველად ლოკალური ბაზრისთვის იყავით მომართული და შემდეგ მოთხოვნა დაინახეთ და გახვედით საერთაშორისო ბაზარზე თუ თავდაპირველივე ჩანაფიქრით დარწმუნებული იყავით, რომ ქართული პროდუქცია made in Georgia ჩანთები მოთხოვნადი იქნებოდა უცხოეთში. გეტყვით, რომ ჩვენ არა მარტო ქართული ბაზარი, არამედ მსოფლიო ბაზარსაც როდესაც გადავხედეთ, ზუსტად იგივე პრობლემები არის იქაც, რაც ჩვენთან. იქაც ცნობილი ბრენდების იყენებენ სხვადასხვა ბრენდის პროდუქციას, ანუ ინსპირაციის სახით. შესაბამისად, მომხმარებელი ეძებს რაღაც ახალს და როგორც ჩვენთან მოიპოვა ჩვენმა პროდუქტმა წარმატებაზე, დაახლოებით გავსი პრინციპით აღნიშნავდნენ ჩვენი უცხოელი მომხმარებლები ჩვენ პროდუქტს. აი, ძირითადი ექსპორტი წამოვიდა ჩვენ მაღაზიაში მოსული უცხოელი მომხმარებელი, რომელმაც ნახა ჩვენი პროდუქცია, მოეწონა და დაინტერესდა მისი გატანით. და ამისათვის მაღაზიაში აქ უკვე ფიზიკურ მაღაზიას გულისხმობთ და არა მაღაზიაში. დიახ, ფიზიკურ მაღაზიაში. ძირითადი დაინტერესება მოხდა სწორედ აქ. როგორ ხდება უცხოეთში გაყიდვა? ანუ კავშირი გაქვთ იქაურ რაღაც გამსაღებელ ქსელებთან თუ ისევ ონლაინ ბაზაზე ხდება, ასე ვთქვათ, შიპმენტიც მიტანა და მიწოდება მომხმარებლისთვის. არა, იქაც ჩვენ საკმაოდ ისეთი ამბიციური გეგმა გვაქვს თითოეულ ქვეყანაში, სადაც შევდივართ, გვაქვს გრძელვადიანი გეგმა, როდესაც ჩვენ უფორმებთ ჩვენ დილას ხელშეკრულებას, მას ვაძლევთ მინიმუმ ერთწლიან გეგმას, სამოქმედო გეგმას თუ რა უნდა გააკეთოს მას. ასევე განსაზღვრულია იმ ქვეყანაში ფასი თუ რა ფასი უნდა ატაროს. ჩვენ რა ღირებულებები გაგვაჩნია საქართველოში იგივე ღირებულებები უნდა გაატაროს იმ ქვეყანაში, თორე ბრენდი წარმატებას ვერ მოიპოვებს. თქვა თუ ჩვენ აქ გვაქვს რაღაცა ხელმისაწვდომი სეგმენტი, იქ სხვა ქვეყანაში გვექნება პრემიუმი ან ლაქშერი, იქ ვერ მოიპოვებს წარმატებას. შესაბამისად ჩვენ ვაძლევთ ჩვენ დილერს, რომ თითოეულ ქვეყანაში უნდა განვითარდეს, არა მარტო ერთ ქალაქში, რამოდენიმე ქალაქში უნდა განვითარდეს. აუცილებელი მოთხოვნა უნდა ქონდეს ონლაინ საიტი, ანუ ჩვენ სადაც რომელ ქვეყანაშიც ვართ, ყველა ქვეყანას აქვს ონლაინ პლატფორმა. როგორ ხდება უშუალოდ ამ დილერების დაინტერესება, უბრალოდ მოწონ თქვენი პროდუქცია და თვითონ მოდიან კონტაქტზე, თუ თქვენ ეძებთ, იკვლევთ ბაზრებს, რომელზეც შეხვიდეთ და იქ უკავშირდებით, ასე ვთქვათ, შუამავლებს, რომლებიც თქვენ პროდუქტს მიიტანენ იქაურ მომხმარებლებს. რაღაც აქტივობებს ჩვენც ვაკეთებთ, მაგრამ როგორც აღნიშნეთ, ძირითადად აი ეს არის ის მომხმარებლები, რომლებიც ჩამოვიდნენ საქართველოში, ეძებდნენ რაღაცა ქართულს, მოვიდნენ, ნახეს ჩვენი პროდუქცია, მოეწონათ და დაინტერესდნენ ჩვენი პროდუქციის ექსპორტით. აი ეს იყო ძირითადი. რაიმე ისეთი განსაკუთრებული აქტივობა ჩვენ არ ვკეთებია სხვადასხვა ქვეყნებში, მაგრამ საომავლოდ გეგმავთ ამასაც, ზოგადად გეტყვით, რომ ეს არ არის რაღაც მხოლოდ ცარიელი მიზანი, ჩვენ გვსურს, რომ გეფენი გახდეს მსოფლიო ბრენდი და ამისათვის 2018 წელს საკმაოდ სერიოზული გეგმები გვაქვს, რომელსაც აუცილებლად განახორციელებთ. აქამდე რომელ ქვეყნებში გაქვთ უკვე დაალაგებული გაყიდვები, სად ხდება ექსპორტი თქვენი პროდუქციის? ჩვენი პროდუქცია, როგორც მოხსენებთ, 7 ქვეყანაში გადის, ესაა
ამერიკა, საფრანგეთი, შვედეთი, რუსეთი, ყაზახეთი, უკრაინა და აზერბაიჯანი. ერთი კვირა რაც უკვე შვეიცარიაშიც გავედით და რა თქმა უნდა, იქაც გვინდა რომ თითოეულ ქვეყანაში დაალაგდეს სადისტრიბუციო ხაზი და ამისათვის მნიშვნელოვან ქმედებებს ვაკეთებთ. ესე სულ მაღალი სამხმარებლო ხარჯების ქვეყნები ჩამოთვალეთ. აქ ფასებში განსხვავება როგორია? ფასებში არის განსხვავება. რაღაცა კოეფიციენტზე მრავლდება მომხმარებლის მყიდველ უნარიანობის მიხედვით. ძალიან ფასის განსაზღვრისთვის ძალიან მნიშვნელოვანია ქვეყნის ეკონომიკა და ქვეყანაში არსებული საბაზრო პოლიტიკა. დამეთანხმებით იმაში, რომ ამერიკაში და საქართველოში ერთ და იგივე საბაზრო ფასს ვერ დავაწესებთ, მაგრამ ერთი მთავარი ღირებულება, რომ ყველა ქვეყანაში იყოს ხელმისაწვდომი ფასი, ეს ყველგან შენარჩუნებულია. ბოლოსკენ გავედით ინტერვიუსი და სამომავლო გეგმებზეც მინდა გკითხოთ, სიუჟეტში ნახსენები იყო დამატებითი აქსესუარები, კამერები, საფულეები და ასე შემდეგ. რას აპირებთ, როდის აპირებთ და სად? ესე ქვეყნების განსაზღვრა ცოტა რთულია, მაგრამ დაინტერესება იყო ძალიან ბევრი ქვეყნიდან, მათ შორის სამხრეთ აფრიკიდან, ასევე დაინტერესებული არის კიდე 3 დსთ-ის ქვეყანა და ჩვენ გვინდა ამას მომზადებული შევხვდეთ, კერძოდ როგორ გვინდა რომ ჩვენი პროდუქტის მრავალფეროვნება გავზარდოთ, საიდან გადავწყვიტეთ ქალის ჩანთების, ქალის ტანსაცმლის და ფეხსაცმელების წარმოება, ეს არის ჩვენი მომხმარებლის მოთხოვნა, რომლებიც ჩვენგან ითხოვენ ამას. შესაბამისად ჩვენ ვაპირებთ 2018 წელს დავიწყოთ ქალის ტანსაცმლის წარმოება და ეტაპობრივად დავამატოთ შემდეგ მამაკაცის და ქალის ფეხსაცმელები. უღრმესი მადლობა, გისურვებთ წარმატებას, თვალყურს მივადევნებთ ამ თქვენ წარმატებას საქართველოშიც მის ფარგლებს გარეთ და მე ერთად მოვუთხროთ მაყურებელს ახალ-ახალი ნიშანსვეტების დალაშქრის შესახებ. მადლობა რომ. მადლობა შოთა საინტერესო ინტერვიუსთვის და რა თქმა უნდა ილია გეფერიძეს გეფერინის დამფუძნებელ სტუმრობისათვის და გეფერინისთვის ზოგადად. ასეთი იყო საქმიანი დილა დღევანდელი დღის დასაწყისად. ანალიტიკა გელოდებათ წინერენ ეკვანჯელაშვილთან ერთად, თუმცა იქამდე სულ რამდენიმე წუთში ქალების ნარატივით გვანცა ლაღიძე King David-დან ტელეპიროლის მაყურებლებისთვის. მე კი არ შევათავდე გემშვიდობებით და წარმატებულ და ბედნიერ უქმეებს გისურვებთ.